ლონდონისა და ნიუ-იორკის საფონდო ბირჟებზე ნავთობის ფასები შემცირების ტრენდს იჭერს. მაგრამ ნუ საქართველოში ყოველთვის ვსვავთ ხოლმე რიტორიკულ კითხვას, მერე ჩვენ რა? ხო, ნუ დავაუდოთ რა თქმა უნდა ადგილობრივ ტრენდს, დინამიკას და საფასო სეგმენტს, რა თქმა უნდა, როგორც საბიტუმო, ასევე საცალო სეგმენტში. მე სანდრო ვებხვაძე ვარ, ეს კაპიტალია, დღევანდელ გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ეს შენი კაპიტალია, დღევანდელ გამოშვებაში ნახავთ. მამუკა ჩავხელიძე. კეიკოლის რუბრიკა სერგო ავსაჯანიშვილის სტუმარი გოგა ქუცნიაშვილი იქნება. ბექა ლილუაშვილი. თეონა თაბაგარი ანა ჩანგიანს ესტუმრება. ასევე ეგნატე შამუგია სფერო ჰოლდინგის რუბრიკაში გიგა თვაური სტუმარი იქნება. მოგლეს ძალიან საინტერესო დივერსიფიცირებული გადაცემა გელით დღეს. მიყვარს ეს სიტყვა, იმიტომ რომ რაოფეროვანი თემებით ვართ დღესაც წარმოდგენილი, რა თქმა უნდა, არ ვღალატობთ ტრადიციას და გადაცემის პირველ ბლოკში ვისაუბრებთ განათლებაზე. განათლება არის ჩვენი გადაცემის დეკლარირებული პრიორიტეტი, ცალკეული მიმართულებები, ასპექტები, პროფესიონალი კადრები, ბაზარსა და ამ შემთხვევაში საგანმანათლებლო სექტორს შორის არსებული ჯაჭვი, ხიდი, მოთხოვნა, მიწოდება და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს ის პრიორიტეტებია, რასაც ჩვენ ყოველთვის ყურადღებით ვაკვირდებით, ყოველთვის ყურადღებით ვაშუქებთ და რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით საინტერესო სტუმრებთან ერთად მნიშვნელოვან აქცენტებსაც ვსვავთ. გამონაკლისი არც დღეს არ იქნება. გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტის დამფუძნებელი და რექტორი ბატონი მამუკა თავხელიძეა ჩვენთან სტუმრად. მოგესალმებით ბატონო მამუკა, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მოკლედ დღეს განათლება არ იქნება ერთადერთი მიმართულება, რასაც ჩვენ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ უკვე სამედიცინო მიმართულებითაც ძალიან აქტიურად ხართ წარმოდგენილები, ამიტომაც ჩვენი საუბრის განმავლობაში რა თქმა უნდა, ჩვენი მრავალრიცხოვანი მაყურებელი ვიზუალიზაციასაც ეხილავს და ამ მიმართულებას ფართოდ განვავრცობთ, მაგრამ დავიწყოთ განათლებით. Ну, фактически, ха, в этом случае, შეიძლება ითქვას, რომ უნივერსიტეტი ძალიან კარგად მიყვება თავის დეკლარირებულ პრიორიტეტებს და რა არის ხა ეს დეკლარირებული პრიორიტეტები? არის ის, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ბაზარს მივაწოდოთ პროფესიონალი კადრები. და ამ მიმართულებებით შევავსოთ ის გარკვეული ვაკუუმი, რაც დღეს ქართულ რეალობაშია წარმოდგენილი, იმიტომ რომ მე პირადად არ მახსენდება არც ერთი, ასე ვთქვათ, სტუმრის ბლოკი, როდესაც ჩვენთან მოდიან მსხვილი ბიზნესმენები და ამსახმებლები და გადასახადების გადამხდელები, ისინი ყოველთვის ლაპარაკობენ და საუბრობენ პროფესიონალი კადრების დეფიციტზე. აქედან გამომდინარე ორმაგად მნიშვნელოვანია და ორმაგად დიდი დატვირთვა აქვს თუნდაც ახლა ჩვენ შორის არსებულ დიალოგს იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ გავავლოთ ვექტორები და ასპექტები იმ მნიშვნელოვან კომპონენტზე, რასაც უნივერსიტეტი ავითარებს ჩვენი ქვეყნის რეალობაში. კიდევ ერთხელ მოუყვეთ ჩვენს მრავალრიცხოვან მაყურებელს ის ფაკულტეტები, მიმართულებები, სპექტრი, დისციპლინები და ასე შემდეგ, რა მიმართულებებითაც აგენერირებს ჯამში უნივერსიტეტის სტუდენტებს და შემდეგ უკვე აზვის ბაზარს პროფესიონალ კადრებს. გისმენთ ყურადღებით. კი, ასია ნამდვილად, მაგრამ დაუმატებდი კიდე. უნივერსიტეტი არ არის მხოლოდ კადრების მომზადება. უნივერსიტეტი არის აგრეთვე საზოგადოების სამსახურში მყოფი ინსტიტუცია. კი ბატონო. რა იგულისხმება მასში? გარდა იმისა, რომ უნდა მოამზადოთ კადრები და ამით რასაკვირველია საზოგადოების განვითარებას შეუწყოთ ხელი ქვეყნის ეკონომიკისა თუ სხვა მიმართულებების განვითარებას, მაგრამ ამავე დროს უნივერსიტეტმა უნდა ხელი შეუწყოს საზოგადოების განვითარებას სხვა მიმართულებით. იგივე თქვათ სწრაფი გადამზადება კადრების და უშუალოდ ბაზარი რა მოთხოვნებსაც აყენებს ამა თუ იმ კონკრეტულ ეტაპზე საზოგადოებისა და ქვეყნის წინაშე, აქედან გამომდინარე ამავე დროს უნივერსიტეტი უნდა ემსახურებოდეს საზოგადოებას სხვა მიმართულებითაც. კარგი რომ თქვენ თავად ბრძანეთ განათლება და ამავე დროს სამედიცინო მომსახურება. აი სწორედ ეს სიმბიოზი გვაძლევს, მე ვფიქრობ, ყოველთვის გვაძლევდა, სოფლიო პრაქტიკა გვაჩვენებს ამას, რომ იძლევა კარგ შედეგს. ერთი მხრივ მეორე გვამზადებთ კვალიფიციურ კადრებს, მეორე მხრივ საზოგადოებას ვემსახურებით ამა თუ იმ მიმართულებით. კონკრეტულ შემთხვევაში ხო ჩვენ უნივერსიტეტი ოდითგანვე ცნობილი იყო მიმართულება, ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიმართულება იყო მედიცინა. განსაკუთრებით სტომატოლოგიური მიმართულება და ბოლოს ახლა რამდენიმე წელია რაც დაუმატეთ მედიცინა, ზოგადად საერთო მედიცინა. რა მიმართულება, რაც ჩვენ ფაქტობრივად გვაძლევს იმის საშუალებას, რომ სულად მოვიცვათ მთელი ჩვენი ქვეყნის, მთელი ჩვენი საზოგადოების მომსახურების სფერო. ამიტომ გადავწყვიტე თუ და მეორე მხარეა კიდე თუ სტუდენტი
tu amzadeb student ekimat, შეუძლებელია მოამზადო ექიმად, თუ მან რეალური პრაქტიკა არ გაიარა, რეალურ სივრცეში არ მოახდინა თავისი. Და ამის ძალიან კარგი პრეცედენტი შეიქმნა. ბატაშვილი აქ ამაზე რამდენიმე წუთში ვისაუბრებთ, მაგრამ მიღმა მედიცინისა უნივერსიტეტში არის ამავდროულად დაგენერირებული ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებები და დისციპლინები ფაკულტეტების კუთხით. ეს არის სამართალი, ეს არის ეკონომიკური მიმართულება, ეს არის მათ შორის მასმედიაც, რა თქმა უნდა, და ასე შემდეგ. ანუ სპექტრი არის საკმაოდ ფართო და მათ შორის აი წლიდან წლამდე კურს დამთავრებულებიც უკვე და მეც ახლა ჩემი გამოცდილებითაც შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ხანია თანამშრომლობთ უნივერსიტეტის ეგიდითაც და მინდა გითხრათ, რომ კონტინგენტი საკმაოდ ძლიერი და კონკურენტუნარიანია საბოლოო ჯამში. აქედან გამომდინარე, აი რა არის ის ძირითადი ასპექტები, რითიც უნივერსიტეტი პოზიციონირებს ბაზარზე. Ну, ამ შემთხვევაში მემორანდუმები, რა თქმა უნდა, ნეტვორკინგი, მოდი ასე ვთქვათ, სხვადასხვა მსხვილ მიმართულებებში და ასე შემდეგ. და მათ შორის საგანმანათლებლო კომპონენტი, რაც შემდეგ უკვე თვითონ სტუდენტებს ბენეფიციარებად მოიხსენიებ თქვენ ნებართვით, აძლევს საშუალებას იმ მიმართულებით, რომ ისინი გახდნენ კონკურენტუნარიანები საბოლოო ჯამში პრაქტიკულ ბაზარზე. საქმე ის არის, რომ ჩვენ როდესაც დავაფუძნეთ უნივერსიტეტი კიდევ 90-იან წლებში, იმ თავითვე ქონდა უკვე ჩვენ მისიაში გათვალისწინებული პრაქტიკული კომპონენტის მომძლავრება უნივერსიტეტის სივრცეში. მანამდე კარგად მოიხსენებათ, ხდებოდა ისე, რომ თეორიულ ცოდნას ღებულობდნენ, ნამდვილად ღებულობდნენ ახალგაზრდები, მაგრამ მიდიოდნენ რა სამუშაო ადგილებზე, იქ თავიდან უწევდათ ფაქტობრივად იმ თეორიის გახსენებას, ადაპტირება იმ გარემოსთან და ასე შემდეგ, რასაც გარკვეული დრო მიქონდა და ცხადია მის კარიერულ ზრდას ძალიან უშლიდა ხელს. ამიტომ ჩვენ თავიდანვე იმ თავითვე დავიწყეთ ერთი მხრივ თვით საუნივერსიტეტო სივრცეში მოდელირებული მოდელირების მეთოდის დანერგვა აქტიურად, ეს იგივე სამართალში პირველი, მე თამამად შემიძლია ვთქვა, პირველი, როდესაც პირველი ჩვენ პირველი იყო ჩვენ უნივერსიტეტი, რომელმაც სამართალში სპეციალური საგანი შემოიტანა მოდელირებული სასამართლო პროცესი. ა შესაბამისად მომზადდა და გაკეთდა, მოეწყო სასამართლო მინის სასამართლო დარბაზი, ასე ვთქვათ, და გარდა ამისა ჩვენ მადლობა მინდა ამ აქვე ვისარგებლო შემთხვევი და უთხრა უზენაეს სასამართლოს, იმიტომ რომ ჩვენ მასა მემორანდუმის საფუძველზე გვაქვს საშუალება, რომ იქ ჩავატაროთ ხოლმე მოდელირებული სასამართლო პროცესი. აი ზუსტად და ეს ეხა თქვენ რასაც ბრძანებთ, აბსოლუტურად ლოგიკური გაგრძელებაა იმისა, რა შესავალიც მე გავაკეთე. დიახ, დიახ. აი დღეს მაგალითად, როდესაც თავარი გამოწვევა არის სასამართლო რეფორმა, როდესაც თავარი გამოწვევა არის ამ შემთხვევაში შესაბამისი კოლეგიების ფორმირება, ბიზნეს დავები, რომელიც ძალიან დიდი პრობლემაა დღევანდელ რეალობაში და ამას უბრალოდ ვერ უმკლავდებით, იმიტომ რომ კვალიფიციური კადრები არ არსებობენ. იმიტომ აი ძალიან მარტივად რო ვთქვა, დღეს მოსამართლეების კვალიფიკაციას თუნდაც ძალკეულ საქმეებთან მიმართებაში არ არის ხა მოწოდების სიმაღლეზე. ამიტომაც აი განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, რომ სტუდენტურ კომპონენტში, სტუდენტურ დონეზე ხდება ამ ყველაფრის დამკვიდრება, იმიტომ რომ ისინი უკვე ხანმოკლე პერსპექტივაში თვითონ შეძლებენ ხელში აიღონ სადავეები, კარგი გაგებით, რა თქმა უნდა, და რეფორმის ნაწილშიც უკვე ახალგაზრდული შემართებით ჩაერთონ ძალკეული მიმართულებებით. ეს არის გრძელვადი ამ პერიოდში გაკეთებული ინვესტიცია, რაც აკეთებს კიდა გარდა იმისა, რომ ჩვენ ამ მემორანდუმის დონეზე გვაქვს ურთიერთობა, ეს მხოლოდ ქაღალდის დონეზე არ ხდება, რა თქმა უნდა. ამას მთავარი ის არის, რომ ადამიანური რესურსი ყავს ძალიან ესეთი მაღალი ხარისხის და მაღალი დონის. თუნდაც აი ამ საგანს, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობდით, მოდელირებულ სასამართლო პროცესს, ამ საგანს უძღვება ზურა ძლიერიშვილი. ეს არის ყველა სამართლის სფეროს იყო ყველასათვის ძალიან კარგად ცნობილი ლიდერი ფაქტობრივად თავისი დარგის და წარმოიდგინეთ, თქვენ ადამიანი, რომელიც დღეს უზენაეს სასამართლოში მუშაობს, ის უძღვება მოდელირებულ სასამართლო პროცესის საგნის განხორციელებას, აი რამდენად მაღალი ხარისხი იქნება სტუდენტისათვის აქ სწავლების სწავლება. ამას დაუმატოთ ის, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე მერაპტურავა ამავე დროს სერიოზულად არის ჩართული და პროგრამის ხელმძღვანელია, სადოქტორო პროგრამის ხელმძღვანელია და უნდა გითხრათ, რომ ძალიან აქტიურად არის ჩართული ამ საგანმანათლებლო პროცესში. ასე რომ თავად ეს კადრები ქმნის სწორედ იმ ფონს, რა ფონმაც უნდა უზრუნველყოს
magali harisxis savle. Absolutul adică, iar cum am văzut, pătara șeibut, șeitavaze bătți minte, gavaj gero, cei zâlen xirat guacșcume, discuție bii, iki vei samatle brui componentan de căpșire bii, business dau bii componentan de căpșire bii, dar zâlen s-a interesat iki neba, iton universitate spikere bii, chartul, am auzilebelia teoriul componentei tăi, să gândim atât puțin. Uite și arsebodul este practicul componentei de a răgat cum am unda am cerușii nu știi lebeit cu asta e adrebitul să sucă cei nimagure bele. Chiar dacă le încărgat am imartul lebeit bodis jargonistul amui coca știi lebeit cu asta le s-a interesat să medicină centri ai zustă da ai mediusi răsăt ceva cei nimagure bele chiar dacă concepții și să fie bine betri a durat ai rugur tebat sau că uli să medicină discipline bii sau că uli imartul lebeit da integrire bău cu practic. Și bătunu, ai am cei clinici telehibli, araris, ubralut rom clinica șeicuna. Telehibli ima și rom, es clinica șeicuna, universitate, i-a nu cei universitate, i-a sada, cei nive curs dam tau rebulis, ertoblivi, contribuții, șetahmebis, da, contribuții, tratmauda. Să acum i-a rom, clinica, clinica schemzonele, vinsari, se hlat, profesor Džaba Adamia, ჩვენი რეზიდენტურის კურსზე მთავრებულია. Მან ჯერ იმ თავითვე გამოავლინა საკმაოდ მაღალი მოტივაცია პირველ რიგში და მერე ნიჭი და უნარი რომ ეს სფერო კარგად შეესწავლა. Მაგრამ არ აღმოჩნდა საკმარისი ქართული სივრცე და შემდეგ ამერიკაში ჩვენი ხელშეწყობით ასევე რა თქმა უნდა გაემგზავრა. Იქ რამდენიმე წელი გაიარა სტაჟირება ძალიან სერიოზულ და სოლიდურ კლინიკებში. Da, seriozul i-a zonele bicau, da, mas, ik, tavisi, da, rad tavaria, mas, gauč, da, zalen, argi, arhi, rom, is tehnologie, bi, is masale, bi, rom, itac, amerikašim, kurnaloben, tavian, pacienteps, igive, masale, bi, igive, tehnologie, bi, da, energa, ak. Magram, ratom, še, ratom, gahta, ucilebeli, am izgaketeba, vertoblivi, klinik izgaketeba, stori, timitom, rom, mas, parto, še, sazrebloba, miscemoda, ai mahal tehnologiei bise dânerguit satuiz. Cine tu este sarit zâlim nișoală unde s-a făcut suna gîți hotrom cine maximal rotisilob tălmeru cine curs dam tauri bulebtan zâlim cei drog avșiri condes da ai tunda ceclat cine batom șit aromat gânul băgăc da soret dresic da îți reboda ucoe trainingi profesorul gânul tare bise da logodat carierul gânul tare bise aici trebuie da cine viciuet aramarto studente psic aramet curs dam tauri bulebse. Imitorul are, curzam torebuli, mi-o hodat imisarul, da sa cum e bismat ce nebuli, da le magali, ce sunt universitate, ce zogadat, sa e tot jam și da ahlobit, schoada sa, cel schoada sa, procentul ima ce nebuli, ma ce nebuli zgoazle, schoada mai sari, da ahlobit, otmoza șuidi, otmoza tertmeti, tormeti procenti sparle și mi-o hodat imisarul, este da sa cum e smagali ma ce nebuli, am izda mi-o hodat, mai sari, surule bilom, am da gori training, ebi gairon, im izda mi-o hodat, kide vrut, ce universitetul și salvis perioadă am servis tavazul tisedat studentes. Magram, are ichla bazari, itsuleba, adamienis mentalobe, itsuleba, etsulebat, tavistavat, midgome, bida, și asta m-am pisat, rog, ce ați mai încet debat cu omul studentes. Dar dre ai, es am clinic izdaput, ne va scoredat, ce mi-a zrit, unde ai costat nimic, știu, samagalitor, rog, ce i leba, universitet, dacă urzam toribuli, tanam și omul oblez, serta, dacă nides, ერთ კომპონენტს შემოვიტანდი კიდე ამ ყველაფერში და კიდევ ერთხელ ვთქვა რეჟისორს რომ ვიზუალიზაცია გაუშვათ პირდაპირ ეთერში კიდევ ერთი კომპონენტი თქვენ შეერთებული შტატები ახსენეთ და რეალურად დასავლური ცივილიზაცია დასავლეთ ევროპის ქვეყნები და მათ შორის ჩრდილოეთ ამერიკის ქვეყნები შეერთებული შტატები და კანადა საუნივერსიტეტო კვლევების ბაზისებზე დგას თავიდან ბოლომდე სამედიცინო და არა მარტო სამედიცინო მიმართულებით იმიტომ რომ რეალურად აი ეგრეთ წოდებული რისერჩინგის კომპონენტი ზოგადად მედიცინის მიმართულებით არის ძალიან მნიშვნელოვანი აი კლევის კომპონენტები როგორია და აი უნივერსიტეტი როგორ არის კლევით ნაწილში შესული? ძალიან კარგი თემა წამოწიეთ ახლა თქვენ. ბუნებრივია, ჩვენი უნივერსიტეტი არ არის სასწავლო უნივერსიტეტი, ეს არის უნივერსიტეტი, რაც გულისხმობს იმას, რომ უნივერსიტეტი ახორციელებს როგორც საბაკალავრო, სამაგისტრო ისე სადოქტორო პროგრამებს. Ანუ გინდა თუ არ გინდა, უნდა მეცნიერული კვლევების მიმართულებით უნდა იმუშაოს უნივერსიტეტმა და საბედნიეროდ ჩვენ ისე და ისე კადრებს უნდა დაუბრუნდეთ. Კადრების ისეთი რესურსი გვაქვს, რომელიც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ ძალიან აქტიურად
ჩავთოთ ჩვენი არა მარტო უკვე დიდი გამოცდილების მქონე კადრები, არამედ მათთან ერთად ახალგაზრდა მკვლევარები. Და არა მარტო ქვეყნის მასშტაბით, არამედ საერთაშორისო დონეზე. ეხლა ხანს მაგალითად სლოვაკეთიდან ყავდა ერთ-ერთი პროფესორი, რომელთანაც ძალიან სერიოზული კონტაქტები დამყარდა და უკვე ფაქტობრივად უკვე გადადგმულია ნაბიჯები, რომ ერთობლივი კვლევები უკვე ჩატარებულია ეს ერთობლივი კვლევები და გამოცემულია კიდე შესაბამისი მონოგრაფიები. Მე აღარ ვლაპარაკობ, რომ ეხლახანს ხვალ გვე მექნება სწორედ შეხვედრა ამერიკის ერთ-ერთ წარმომადგენელთან, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პროექტით შემოდის ჩვენთან და ძალიან მე ხოვერ გაამხელთ თუ ჯერ მაინც აიგულოთ. თუმცა პირობას ჩამოგართმევთ, რომ ჩვენ გადაცემაში პირველად იტყვით ამ ყველაფრის შესახებ. ბატონო მამუკა, მე ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ ტრადიციულად ძალიან საინტერესო საუბრისთვის. მე იმედს გამოთქვამ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი ძალიან ხშირად იქნებით მოკლედ და ხშირად შევეხებით როგორც კვლევით კომპონენტებს, ასევე რა თქმა უნდა სამედიცინო მიმართულებას დაგვეჩაგრა დღეს ეკონომიკური მიმართულება, სამართლის მიმართულება, ამიტომაც ახლო მომავალში ამ მიმართულებებით ძალიან ვრცლად ვისაუბრებთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ და გისურვებთ წარმატებებს ბატონი მამუკა თავხელიძე, გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტის დამფუძნებელი და რექტორი, საუბრობ და გადაცემა კაპიტალის პირდაპირ ეთერში. განვაგრძობთ გამოშვებას. დღეს შეიძლება ითქვას, რომ არის პირველი ეთერი, როდესაც ჩვენ პოლიტიკურ პარტიას დაუთმობთ დროს და ვისაუბრებთ ძალიან მნიშვნელოვან ეკონომიკურ, მაკროეკონომიკურ თეზისებზე და მიმართულებაზე. მოკლედ, შეიძლება ითქვას, მე თამამად უკვე გავაჟღერებ ჩვენი მრავალრიცხოვანი მაყურებლის წინაშე, რომ გადაცემა კაპიტალი საკუთარ ფორმატში უკვე დაიწყებს ძალიან მალე დებატების კომპონენტის დაინტეგრირებას. ჩვენ ფაქტიურად მთელი გასული 6 კვირა დაუთმეთ ბიზნესს და ეს ასეც უნდა იყოს და ეს ასე იქნება ყოველთვის, რაღა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ბიზნეს გადაცემა ვართ და შესაბამისად ლობისტები ვართ ცალკეული ბიზნეს მიმართულებების. ეს ერთი, მაგრამ მეორე ნაწილში აუცილებელია, რომ უკვე ჩვენ შემოვიტანოთ პოლიტიკურ ეკონომიკური დებატები, პოლიტიკურ ეკონომიკური პათოსი და პასაჟები. და პირველი პოლიტიკური პარტია შეხეთშორის, რომელიც დღეს მიიღებს გადაცემაში მონაწილეობას, ეს არის პარტია საქართველოსთვის. ბექა ლილუაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში, რომელთანაც მე პირად დიდი ხნის მეგობრობა მაკავშირებს. ბექა, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენი დროისთვის. მოკლედ და შეიძლება ითქვას, რომ ჩვენს ახალ ესე თქვა წამოწყებაში პირველი პოლიტიკური პარტია ხართ და ცხადია, მე მინდა რომ დღევანდელი ჩვენი საუბარი ყოველგვარი პოლიტიკური ელფერების გარეშე, ყოველგვარი პოლიტიკური შელამაზებების გარეშე, იმიტომ რომ აქ მე პირობას გაძლევთ, რომ არ იქნება ისეთი პასაჟი, რომ აი თქვენ დროს როგორ ხდებოდა, იქ როგორ იყო, აქ როგორ იყო. არა, აქ ასეთი რაღაცები არ იქნება, მე გაძლევთ მაგის პირობას. აქ იქნება მხოლოდ და მხოლოდ ანალიტიკური, კვალიფიციური დისკუსიები, მსჯელობები იმაზე, რა არის, რა გვინდა და სად მივდივართ. აი ეს არის ჩვენი შემართება თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ ჩვენ ბიზნეს და ეკონომიკური გადაცემა ვართ და შორს პოლიტიკა აქიდან. ბექა, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და მოკლედ, როდესაც ჩვენ გონდა გუში, ასე ვთქვათ, დისკუსია, მე ესეთი რაღაც გავაჟღერე, რომ მინდა ძირითადად აი ეს ეკონომიკური ხედვები, ეს ეკონომიკური ასე ვთქვათ კონცეფციები და მათ შორის რეკომენდაციები, კონკრეტული სტრატეგიები აი ამ შემთხვევაში დღეს შევაჯეროთ და ამაზე ვიმსჯელოთ რეალურად. სად ვართ და სად მივდივართ, სად გვინდა ყოველ შემთხვევაში, რომ აღმოვშთეთ. აქედან გამომდინარე, აი დავიწყოთ დღევანდელი ესე ვთქვათ მაკროეკონომიკური ჩარჩოდან ჩვენი დიალოგი და ზოგადად აი თქვენი შეფასება მაინტერესებს აი ეს ეკონომიკური სტრატეგია დღეს რაც თავრობას აქვს წარმოდგენილი. ჩვენ ნახეთ ცალკეული უწყებების კუთხით, რომ გვაქვს მაგალითად საქართველოს ეკონომიკური განვითარების 10-წლიანი სტრატეგია. პირად მე მაქვს აქ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი, ეს ერთი. მეორე გვაქვს სოფლის მეურნეობის 10-წლიანი სტრატეგია, სადაც მეტნაკლებად ასე თუ ისე გამართული სურათია. გვაქვს ასევე ტურისტული სტრატეგია, სადაც საერთოდ ყველა პუნქტში შენიშვნა მაქვს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ თქვენი ხედვები როგორია სტრატეგიულ დონეზე, რამდენად მიყვებით ჩარჩოს და სად მივდივართ? მოგესალმებით, სანდრო, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ძალიან საინტერესო ფორმატში და მადლობას გიხდით ამ შესაძლებლობებისთვის თქვენ, რომ გვიწევს ისეთ საკითხებს საუბარი. დღეს არსებული პოლიტიკური დღის წესრიგი მედია საშუალებებიდან არ გაძლევს საშუალებას კომუნიკაცია მოახდინოს შენს მოქალაქეებთან და ესაუბრო მათთვის კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვან საკითხებზე, რაც მათ ყოველდღიურ ცხოვრებას და კეთილდღეობას განსაზღვრავს. ამიტომ ეს ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, მიმართულებაა და მივესალმები კიდევ ერთხელ ამას. ახლა რაც შეეხება 10-წლიან სტრატეგიებს, მე ვეცდები მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, ანალიტიკურად შევაფასოთ ეს მიმართულებაც, მათ შორის სტრატეგიული. საერთოდ რთულია
practiculat amis ძალიან შეზღუდული პრეცედენტები, ანუ მაგალითები არსებობს, როცა განვითარებადი დემოკრატიის პირობებში ეკონომიკური პოლიტიკის 10 წლიანი, ანუ დროის შუალედს გულისხმობ სტრატეგიები იწერება, იმიტომ რომ ძალიან დინამიურია გარემო, ეხა დაწყებული პოლიტიკური გარემოდან, ნუ ეკონომიკური გარემოდან, საგარეო თუ შიდა ფაქტორებიდან, იმისთვის რომ სტრატეგია იყოს ფიქსირებული, ანუ არ შეიცვალოს, ესე ვთქვათ 10 წლის განმავლობაში. Da, ნუ ეხლა მე ცოტა შეიძლება მეტი ინფორმაცია მქონდეს ამ 10 წლიანი სტრატეგიების შემუშავების პროცესთან დაკავშირებით და ამიტომ ძალიან გულწრფელად ვიტყვი, რომ თქვენზე მეტი შეკითხვები ალბათ მე მაქვს ამ დოკუმენტებთან მიმართებით. Თუმცა ერთი რამე ცხადია, რაც ჩემი როგორც ეკონომისტის შეფასებაა, რომ მიუხედავად იმისა, რომ გარემო დღეს ეკონომიკური თვალსაზრისით, თუ ავიღებთ სტატისტიკურ მაჩვენებლებს, თუ ავიღებთ ციფრებს, რომლითაც შეიძლება დახასიათდეს მაკროეკონომიკური მდგომარეობა, ანუ მაგალითად ეკონომიკის ზრდის მაჩვენებელი, მაგალითად საგარეო ვაჭრობის მაჩვენებელი, მაგალითად მოხმარება თუ ტურისტული ნაკადები, თუ დაუშვათ ფულად გზავნილები, ჩვენ გვაქვს ციფრებში გამოხატული, ასე ვთქვათ, საკმაოდ პოზიტიური მაჩვენებლები, თუმცა მე ამას მიუსადაგებდი მთავრობის თუ ხელისუფლების ეკონომიკურ პოლიტიკას და ეკონომიკური პოლიტიკის სტრატეგიას იმ შემთხვევაში, თუ დავინახავდი, რომ არსებობს რაიმე ქმედებები გამოხატული აღმასრულებელი ხელისუფლების მხრიდან, მაგალითად კონკრეტული ნაბიჯები, რეფორმები, ინიციატივები, რომელმაც ხელი შეუწყო აი ამ ეკონომიკური, ასე ვთქვათ, მაჩვენებლების ჩამოყალიბებას. ეხლა ვეკითხეთ, რასაც გულისხმობ. Მაგალითად, მე არაერთხელ მიმართავს საჯარო გამოსვლების დროს, მაგალითად პარლამენტში, ეკონომიკური მიმართულებით პრემიერის თუ მინისტრების გამოსვლისათვის და მიკითხავს, რომ აი დამისახელეთ ერთი კონკრეტული ინიციატივა, ნაბიჯი, რეფორმა, რომელმაც ხელი შეუწყო იმას, რითაც ახლა ძალიან კარგად იწონებს თავს ხელისუფლება, მაგალითად ორნიშნა ეკონომიკური ზრდით. ესეთი რამ არ არის, ანუ ვერ აი ხა მე და თქვენ რო ვიმსჯელოთ და ჩვენი საზოგადოებაც ამ მსჯელობას შევიყვანოთ, ვერ დავასახელებთ ეკონომიკური პოლიტიკის ნაბიჯებს, რომელსაც შეიძლება მივაწეროთ, ან რომელმაც მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა აი ამ ციფრების ფორმირებაში. ეს აიხსნება პოსტპანდემიური მოცემულობით, როდესაც გლობალურად მთელი ეკონომიკა გულისხმობს სხვადასხვა ქვეყნების ეკონომიკას და გლობალიზაციის და ჩვენი ეკონომიკური ინტეგრაციის პირობებში ამას რა თქმა უნდა დიდი გავლენა აქვს ჩვენს ეკონომიკაზეც. ამ მოცემულობებმა შექმნა აი ესეთი, ასე ვთქვათ, ციფრებში გამოხატული მაჩვენებლები პოზიტიური. თუმცა მეორე საკითხია, ეს მაჩვენებლები რამდენად ხელმისაწვდომია ჩვენი მოქალაქეების, ხო ჩვენ ხო არ გვინდა როგორც სახელმწიფოს, რომ ჩვენი ეკონომიკური მაჩვენებლები გაიზარდოს, მაგრამ ეს არ იყოს ჩვენი მოქალაქეებისთვის ხელმისაწვდომი. ანუ მათი კეთილდღეობა არის ჩვენი ამოსავალი წერტილი, ეკონომიკური პოლიტიკის ამოსავალი მიზანი არის ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობის და, ხო? დღეს სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს ისეთი პარამეტრებიც, როგორც არის მაგალითად უმუშევრობის მაჩვენებელი, მაგალითად ინფლაციის მაჩვენებელი, პირველ რიგში ალბათ ინფლაციის მაჩვენებელი, რომელიც ხელს უშლის ამ ადამიანებს და პირდაპირ, ასე ვთქვათ, მათ ყოველდღიური მოხმარებაზე, ან მათ ყოველდღიურ კეთილდღეობაზე ახდენს გავლენას. ეკონომიკის უწყებები, ბატონო ბეკა, მე მაინტერესებს, ანუ საბოლოო ჯამში აი მე მინდა რომ აი დღეს მათ შორის ჩვენს დისკუსიაში ყველაფერს გარკვეულწილად თავის სახელის დავა. კი ბატონო. ეკონომიკური პროფილის უწყებები, ეროვნული ბანკი, მათ შორის ინფლაციის ნაწილში. და ცალკეული შტოები, რომლებსაც ხელ ეწიფებათ გარკვეული პრობლემების გადაჭრა. რამდენად ეფექტურია დღეს მათი მუშაობა საბოლოო ჯამში და რამდენად არიან ისინი კონკრეტულად შედეგზე ორიენტირებული? მარტივი მაგალითი და მარტივი პასაჟი ხა თქვენ ინფლაცია ახსენეთ და აი ერთადერთი ბერკეტი აქვს დღეს თუნდაც იგივე ეროვნულ ბანკს ხელში ინფლაციის ტარგეტირების რეჟიმი, მაგრამ ფაქტია რომ გაგვექცა ხო ჩვენ 6%-იან, ასე ვთქვათ, სამიზნე მაჩვენებელზე გაცილებით შორს არის დღეს ინფლაცია 11.6-ია ბოლო აპდეიტიდან გამომდინარე. ანუ საბოლოო ჯამში აქ ვერ ხედავთ კონკრეტულ რეზულტატებს და ყველაზე ძალიან მე მაგალითად ეხა რაზე მეცინება ხოლმე, აი როდესაც ეროვნული ბანკის პრეზიდენტი იყო ბატონი გიორგი ქადაგიცე, ყოველთვის საუბრობდით იმაზე, რომ თავრობასა და ეროვნულ ბანკს შორის არსებობს ხელშეტეხილობა. დღეს არის პრეზიდენტი კობა გვენეტაძე, დღეს რაღაცა არის ხელშეტეხილობა, ხო? ანუ რით ვერ ავაშენეთ ეს ხიდი? მოგლეთ, სიმართლე გითხრათ, მე ბოლო პერიოდში უფრო, ასე ვთქვათ, სხვა თვალით შევხედეთ, ამ მე პერსონალურად სხვა თვალით შევხედებ საპარლამენტო, ასე ვთქვათ, პერსპექტივიდან დავინახე ეს პროცესი. Ну, ეხა ჩვენ გვახსოვს თვითონ პარლამენტშიც გარკვეული, ასე ვთქვათ, რაღაცა ინსტიტუციური დაპირისპირება, თუ არ ვიცი რა დავარქვა ეროვნულ ბანკსა და მათ შორის აღმასრულებელ, ანუ უბრალოდ მართველი პარტიის უმრავლესობას შორის, საპარლამენტო უმრავლესობას შორის. აი მაგალითად ბოლო ანგარიშის მოსმენის დროს, აი ბოლო წუთს გადაწყდა, რომ ხარი უნდა დაეჭირათ ამ ანგარიშისთვის, შესაძლოა იყოს საკმაოდ დიდი ალბათობა, რომ ეს ანგარიში ჩავარდნენ. არ ვიცი, ეს რა ასე ვთქვათ, ინსტიტუციურ დაპირისპირებასთან გვაქვს საქმე, ამის დეტალებში არ შევალ,
Magram nu coordonatia, salsa, hatezare, auzlebele, ce napiro, ba imistui srom, eronul banc, ismonitarul politic, ako se efectiani, se degze mimartuli, da, samcuharod, aratu ce nișe pase barame, titon sa finanțul sectoris bazris, monacile, bis, iknebianez banke, microsa finanțul goricul, schua, monacile, bis, mati se pase bazaris, romar, arari, sa kmaris coordonatia, helisuple baseda, scuat, amasrobe helisuple baseda, ego finanța ministrus, da, eronul banc șoris, da, es record moțemul șede, deci, în guac, spactivul, torul procentul de inflație. Romelice, scuzați cu categorie, scuzați, acum, gata, sursa se pe urat metia, uite, sa șalul inflației mai ciune belih, bolutul e bizgan malu, și e zrasnic, nu, srom, ki, gasa ge bero, șema sau lebi, uprosuratum, trian și da producte, tehnologie procente, pirobita, izrdeba, sa șalul mai ciune belih, magram, pact obriva, realul mai ciune belih, magram, pact obriva, sursa se da, scuzați, am horob, ca alte scuza componente, pasiv, pe urat prom, metat, zardia, rața bolu, jamși, nici nu simas rom, es mumhmarebel, sa ceba, virtat, da, mis schidvalovit unarianov, mis unar so shade din asociatul produs, am țirebs, ho? Eha, am moțemulobași, aseve i moțemulobași, rodesat, mogehsene batrom, am economicul riz disgama pirovel, factorii, zilta, tradițiul sa exporto, clasificație bia, bazre bia, asta tot, sakonet scurs, m-am știut, hoși, anu, esare peroșina din nou, esare automobile, esare spinele, esare ne vede schoa, anu, esare i tradițiul sa exporto componente, bine, omezi, dați global, mod hona, gaizarda, ce ne exporti, amas, mihua, bune brevia, da, și să amisat, aman, da, generirați prepși economicul riz, da, tumsa, sa exporto, mod hona, și evident, ai, am, davate, bule, grebule, gadanați, leba, șem de gum, fel, musahovat, zanadi, Mă pirate, da, ha, mă ceba, sta, pe stile, ba, da, mă indaro, ai sakit, hit, gaușa, sa abuluģam și, ce în realul, da, ha, ai zatrljani economicuri, strategia, mimovi hile, to mimovi hile, tu prostorat, anu, džam și mai, ce mimovi parglebit, rogurce si, ce mi, ce hedulebit, zeda pe ruli, statistike, bit, da, informații, anu, magalitat, ce gulie, da, ucu, ecno, tro, ai sakat, tu, suverenul, rating, epsi, da, ți na ulebis poziția, poa, se, tu, at, fici, smudisi, standard, et, fursi, da, se, ce, da, ok, magram. Realul ăsta amit poziționare, pentru a-i da magalia, da, se știe. Deci, am zis, auzi, stau și se patroli, da, tu te magram. Ce e realul ăsta bazar, ze, cu ceva, da, tamașgarem, gomare, obași, cu ceva fundamentului aspecte. Inflația, romazet, ui s-au oprit. Profesiul ăsta trebuie să ne aclebe, bă, bazar. Am zis, nu, ui s-au oprit. Asevei arsebuli, macioris, fulat, s-a credit o politică. Romelit, asevei tamașgarem, obași, da, cu ceva. S-a investiție o politică. Mehnidan, gaui, da? Mă hogit care tro, arvit cu Kendros Raiko, da, Rogoriko, și să-mi amintesc pirobazul de pro, ezalic, ne bara, dacă mă unda, magram, sa investiție politică, n-am o hoanim de vaxe, nu e ha, da, magitom gavakete, și să vali, enka cu hoanim de gavakce. Anu, umschui lesi, investorul cu hoanim de gavakce, magram. Taur, bă, trebuie să mai zic la bara, cum s-o, sa investiție energeticul, mi-am artul nebebi, ce entus prioritate iau. Enka garbis da mașina, rana era tare. Tot așa, tot așa, ai es puncte, mindaro, ai ragaț, n-ai rat, ești cu apși, bovacțios, da, ai fundamentului să achitrebi. Tavare, post-pandemiul period, ce hăciuen, asebe, cu ehniditrom, bovactinet, sabanco, valdebule, bebis, summit, summit, da, necustăm de restructurizația. Erti, șem de cu conebisa, da, sașem, o să audă, da, sașem, tot tu ani restructurizația. Da, vituale, tam se pectiria, urat, anu, Mem gonia da ceva ștabești din leba, da, rezumis că ți-au când ce-mi chitoas, mem ceva ștabești din leba, piscaluri efecti, salke uli mimartule, bebit, salke uli sectore, bebit, datul lui Sair Totararis. Da, nu, că e vatonul, vila para cu Twitch, Smoothie, standard. Ho, ideea pro sota șorț, alt, că nici ne bătui tot drogu, ako sam, nahet dres, da, cven twist, am și trebuie și dres, imitom rom, cven, stucat, ševedit, economicul, politic, se efecte, anubi, schwa, sivce și se tocat, dar ce în tuse mitor, ce în urmă, ca în termen democrația, economicul, politica, organizația, suntem hod economicul, politic, instrumente, bit, da, mașini, da, zalian, mișto, luan, instituții urigare, anu, nahera, zgulis, mop, zegi, ce în imistui strom, șekunat, gavhadot, kuhana, sa investiții, mimzitueli, araris, holod, sakamarisi, investiție, bis, sahali se baze, irobitatul am orientirebul politica, aramed de saceruam, nici nu luam, nici set instituție, rogorța, nu gata, sau spali sa samart, rogorța, sa samart, lu sistemul se pecte anuba, comerțul dare davebis, mimartule, rogorța, sa magalitat, concurenții uzrunul copa, și da, sau harul bazar, ho, anu, economicul, politic, instrumente, agarari, sacmarisi, economicul, ședegebis, scot inclusiv robisatul, schelmisatul, robisatul, da, rați mutavaria și n-ar să prudă harishovanii za disatul. Ho, magalitat, ce rog, da, ce sa exportul, calatas, polo, da, huțul, zgamul, bași, pact obligat, categorie, și gans hoebas, ar să bețuie rubi povit, esar zalian zimim, anu, esar zalian zimim, și de gans sa zvon. Ho, sa bolo, George. Eha, tu e național zero, gada, uidet. Anu, aset moțiunilor obașii, roța aratu economicul politic și instrumente, dar am ce-i de basa aerto, globalul Richard Choromel, orientirea bulundai,
titoul mocalakis sabolojams, titoul mocalakis catilgobis daze, rad smachoris ganisas greba, armatebuli integrație terogavșuris bazarze, savacro, șetahmebis, slupasovane atuisebit, matșoris politicul integrație timitorom, investoris atuis, politicul stabilobar, tertim tawaridam, nișulovanți, na prima investiție, na hotel, ho, anumit, ho, sa itim claus. Sabolojamsi, catilgobis daze, orientabil politica, agararim, holod, economicul politic, instrumente, da, maștir, da, seriozul, gazrebul, midgoma, jamsi, tlianat, kuhanasi, zrdaze, etildreobaze, orientirebuli politicuri, da, economicuri, garemoșekni. Uri componente, ca uci, rehrast, cu enastat. Pirolari, Europa sta în asociere, deci FTA, da, minimaluri, realura, de Europa, bazări, satui se bismarja, și să repcă anunțul și uitare. Culile băbite, țana să așchiu gău că te duvi tom prevenția. Imazrom business dau bici coeficiente șemtide. Sunt cei care zălăm băuri și niște arse. Sunt cei care dividende bici n-ați lăsit. Da, șemtic, da, șemtic. Jamși ai eș ori componente. Cei zălăm băuri tema suhe bici. Să văd. Ho, samțu chiar te se guicește. Sunt cei care nil nila etapă privat. Cuile bici gân mai lobașii. Imaz gărco uc ala poți mău accept. Sunt cei care ni magure blistu ce scoală perei. Ha, cam adi. Da, mai imaz va controle. Zălăm cargat. Anu jamși realul este rar. Cu neuli recomandă. Ai să samartul reforma asta dacă și debit. Am și imitor gamusavali certilia. Trebuie să operi economicului procese bizganului care bisanu. Cu neul, hei doar recomandația. Ragzit un auiarot legalului servicii servicii scutit. Ho, nahet, sakmaut seriozul sakithia, imitom rom, cuen sahem tipos, codare e timp stelo, magali tot comerțul tău, bismi martul ebit. De. U procesul stelo, basar de arpe, are e timp hedua, comerțul tău, bismi, stuat, efectian, bismi, gazr disatuis, sabalo jamsi, cendro, mova herhot. Am mi martul ebit, zuzno, opa, nateli, oratuna gaugot, ho, e timp arodesat, erzo sectori, tau și ședis, sahem tipostan, odiam nateli, tau arco, e timp mi martul ebit, dau cuatrom. Ragaț threshold is zemot, ყველა ინვესტორისთვის, ეხა ერთ-ერთ გამოსავალს, ერთ-ერთ ინსტრუმენტს ვიძახი. ყველა ინვესტორისთვის სახელმწიფოსთან დავის შემთხვევაში გამოყენებული იქნება საარბიტრაჟო პრაქტიკა აპრიორი. Შესაბამისად ეს გარკვეულ, ვთქვათ, მათ შორის საგადასახადო დავები იქნება თუ სხვა, ხო? და გარკვეულ, ვთქვათ, ფუნდამენტურ უსაფრთხოების განცდა შეუქმნის ინვესტორს და ეს ამას ექნება უცლებლად დადებითი შედეგები. Მეორეა უკვე დავები, კომერციული დავები თვითონ კერძო წარმომადგენელს შორის, რომელიც ბევრად უფრო მასშტაბ დიდი მასშტაბის მატარებელია და ამ მიმართულებით, ნუ არ არსებობს ფაქტობრივად სხვა გამოსავალი და ეს აჩვენა იმანაც, რომ მაგალითად გარკვეული წინაპირობები შეიქმნა საარბიტრაჟო მექანიზმების არსებობის კუთხით. თუმცა საერთო ჯამში კვალიფიკაციის და სასამართლო სისტემისადმი ნდობის არ არსებობს პირობებში ამ ასე მიმართულებით არც ერთ გადაწყვეტილებას, არც ერთ ინსტრუმენტს არ ექნება, ასე ვთქვათ, ეფექტიანი შედეგები, იმიტომ რომ საერთო ჯამში კვალიფიკაციის ნაკლეობა და მით უმეტეს ნდობის ნაკლეობა ქმნის მოცემულობას, როდესაც სასამართლო დავები გრძელდება წლების განმავლობაში, არა თუ თვეების განმავლობაში, საბოლოო ჯამში მიღებული გადაწყვეტილებების გასაჩივრების მაჩვენებელი არის ძალიან მაღალი და ვიღებთ იმას, რასაც ვიღებთ. ეხლა ამის შედეგებში აღარ მინდა დეტალურად შევიდე, ხო? ამიტომ ამ მიმართულებით საერთო სასამართლოების მიმართ ნდობის ამაღლების გარეშე, სასამართლო რეფორმის გარეშე, რომელიც ასევე მოიცავს კვალიფიკაციის ამაღლების კომპონენტს უშუალოდ კომერციულ დაავადებაში, არაფერი არ გამოვა. ამიტომ პოლიტიკური ნებაა პირველ რიგში საჭირო, რომელიც მერე გადაითარგმნება ავტომატურად ეკონომიკურ კეთილდღეობაში. Mă amit o vaccinare rom. Saierto instituțiuri, saierto democrațiul institute bise ganui tare ba. Ma chiar istoriu spălis să samarcuz ganui tare ba. Trecu cu e ganii chine ba rogor. Economicuri politici spercet. Xob economicuri politici armu e bise bercet. Xagvarat chven garemoshi. Sadat zalianem zime regionalur motsemulog. Zalianem zime cuhne bi caus mezoblat nu e ca am știut foarte bine, nu vreau să-ți spun, spun, zalian, tidi politicuri riscia, și nici concurentul lui Pirate Suba, unde gahtez, gawiget, ce în conda episodii, rodesat, concurentul lui Pirate Suba, tau și supali sabaz rusite, mi-aș spune, tumca, dres, e agarari concurentul lui Pirate Suba, dres, ucoe, aris, magali democratiul, scot, mahasia teplebis, magali, efectianobis, institute, biromeli, ce unde, și ucnatro, region și cam ucnet, rogor, se scot, adgili, sa ce s-a zlebelia, business-is, argat, eteba.
რაჭე ხება ინსტრუმენტარს, რაჭე ხება საგადასახადო პოლიტიკას, რაჭე ხება დაუშვათ ხელშეწყობის პოლიტიკას, საინვესტიციო სტრატეგიას და ასე შემდეგ. ეს უკვე არის, ვთქვათ, მარწყვი ტორტის თავზე, ხო? ეს არ ქმნის ამინც დღეს, იმიტომ რომ შენ ირგვლივ კონკურენტები გყავს, ხო? ბუნებრივია, ყველა სახელმწიფო შენს ირგვლივ უკვე მეტნაკლებად თავისუფალებას. ხო, აი თავარია, ეგ მარწყვით ინფლაციის ბერგეტებში არ მოყვეს, მარწუხებში არ მოყვეს, საბოლოო, იმიტომ მაგ მარწყმა შეიძლება მე გადაწონოს ყველაფერი თავიდან ბოლომდე. ბატონო ბექა, მე მაინტერესებს პრივატიზაციის საკითხი, რომელიც აი იმაში უკონდა სხვათაშორის ამაზე დისკუსია და აი როდესაც ჩვენ ვჯელობდით ამ თემაზე, ნუ აი ფაქტიურად ყველა სახელმწიფო ბალანსზე არსებული მიმართულება, ყველა სახელმწიფო ბალანსზე არსებული საწარმო არის აგებაზე. ეს დღეისობით და ყოველთვის მიმდინარეობს ხოლმე პინპონგის პრინციპით გადამისამართება. მაგალითად რკინიგზასთან დაკავშირებით, რომ ეს ჩვენი პასუხისგებლობა არ არის, პირობითაც საპარტნიორო ფონდის პასუხისგებლობაა, საპარტნიორო და პირიქით. იგივე ნავთობის და გაზის კორპორაცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩამონათოს აღარ გავავრცელებ. პრივატიზაციის კუთხით არსებული ჩარჩო მექანიზმი, აღებული სტრატეგია და ის მიმართულებები, რაც უნდა გააკეთოს ყოველ შემთხვევაში სახელმწიფო, ხო? მათ შორის სტრატეგიული ობიექტების ნაწილშიც. რამდენად არის დღეს, ესე ვთქვათ, მიზანმიმართული კონკრეტულ შედეგზე? თქვენი ხედვით. აი, მაგალითს გეტყვით. ჩვენ ბოლო სამი პროგრამაა, თუ სწორად მახსოვს, IMF-თან პროგრამას გულისხმობს. კი ბატონო. კოვენანტად, ანუ ერთ-ერთ პირობად ამ პროგრამის გვიდევს სახელმწიფო საწარმოების რეფორმა და მე ვიკითხე ხა ბოლო პროგრამაში, არ ვიცოდი დეტალები და ბოლო პროგრამაში ეს ჩაწერილა, ხო, სამწუხაროდ. ჩვენ მქონდა, ჩვენ ამ შემთხვევაში მე უნდა გავამახვილო ყურადღება იმ პერიოდს, როცა იქ ვიყავით. ძალიან მკაფიო ხედვა სახელმწიფო საწარმოების რეფორმასთან დაკავშირებით. ეს არის მიმართულება, რომელიც კიდევ უფრო მეტად ებმის აი იმ ნაწესს, რადგან მე ვისაუბრე, რომ ინსტიტუციური განმე. ხა რატო? რა თვალსაზრისით? კი ბატონო. დღეს საჭიროა არა მხოლოდ სახელმწიფო საწარმოების პრივატიზება და რაც კომერციულად საინტერესო იყო, უკვე პრივატიზებულია, ხა ბუნებრივია, ისეც ვერ გაყიდი, რაც არ არის საინტერესო კომერციულად, ხო? არამედ უფრო მეტად ინსტიტუციური მიდგომა, რაც გულისხმობს სახელმწიფო საკუთრებაში არსებული საწარმოების კორპორატიზაცია. ეს ცოტა განსხვავებული კონცეფცია ვიდრე პრივატიზაცია, ხო? პრივატიზაცია გულისხმობს გასხვისებას და კერძო სექტორს. აქ საუბარია კერძო სექტორის მართვის პრინციპებით სახელმწიფო საკუთრებაში არსებული საწარმოების მართვაზე და პირველ რიგში ეს გამოიხატება მენეჯმენტის და მენეჯმენტის ფორმირებისა და მენეჯმენტის მიერ გადაწყვეტილების მიღების კულტურაზე, პროცესზე და ასე შემდეგ, ხო? ამ მიმართულებით ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა ჩვენს მიერ დეკლარირებული მათ შორის ჩვენს მიერ არაერთხელ გაჟღერებული იყო თავის დროზეც და ეხა მით უმეტეს უფრო მკაფიოდ არის ის, რომ დღეს სახელმწიფო საწარმოები არის პოლიტიკური მადლიერების გადახდის, არ ვიცი, რაღაცა კარგი ინსტრუმენტი ხელისუფლებისთვის, სადაც ასახმებს ხოლმე როგორც წესი, ვთქვათ, ღვაწლმოსილ პოლიტიკურ პირებს. არ ვსაუბრო პოლიტიკური აქცენტებით, ეს შემდგარი ფაქტი და მოცემულობაა, ხო? მაგალითად, არსებობს ძალიან კარგი დადგენილება ჩვენს პერიოდში, რომელიც შემუშავა, რომელიც ასეთი პრაქტიკის განხორციელებას აბსოლუტურად კანონის დონეზე გზავნავდა ამ პირების დაქირავების მიმართ. არსებობს და იქ ჩაწერილი სხვადასხვა პრინციპები, რა პრინციპები უნდა მართული იყოს სახელმწიფო საწარმოები და ასე შემდეგ. მოკლედ, ძალიან კაფეო ხედვა არსებობდა და სამწუხაროდ იმის ნაცვლად, რომ ჩვენ ეს ხედვა ნაბიჯებში გადაგვეთარგმნა და სახელმწიფოს განხორციელებინა ეს რეფორმა, ისევ გადაიტანეს აქცენტი, რომ კარგად არის დასაგეგმი. მე პირადად, მაგალითად, ეს ჩემი ზოგადი მიდგომაა, რომ სწრაფად ნაბიჯები გადავდგათ ზოგადად ესეთ რეფორმების განხორციელებისთვის და შემდეგ ვიზრუნოთ გარკვეული მცირე ხარვეზების გამოსწორებაზე, მიმაჩნია უფრო ეფექტიანად და ბაზრისთვის უფრო მომგებიანად, გულისხმობს საერთოდ ქვეყნის ეკონომიკურ ბაზარს და ეკონომიკურ შედეგებს, ვიდრე წლების განმავლობაში გაიწეოს ეს საკითხი, რომელიც ყოველწლიურად უფრო და უფრო გაზიანებს. და ერთი საკითხი. კი, ბჟანეთ. აი, პრივატიზებას როცა ვეხებით, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ და ესეც კიდე ერთი ევიდენცია, ანუ მაგალითია იმისა, რომ ინსტიტუციური გარემოა მნიშვნელოვანი დღეს. ნახეთ, დღეს მაგალითად ჩვენ გვაქვს მოცემულობა, სადაც დეცენტრალიზაცია, ეგრეთ წოდებული, ანუ გადაწყვეტილების მიღების მანდატი თვითმმართველობის დონეზე ფაქტობრივად არ არის. აი, მაგალითად 30-მდე სერვისია, ეგრეთ წოდებული ბიზნეს სერვისი თვითმმართველობის დონეზე, როცა ქვეყანაში დაახლოებით 1800-მდე ბიზნეს სერვისია, ის უხეშად შეფასებას ვამბობ. ნახეთ და ის 30 სერვისიდან ძირითადად სამშენებლო საკითხებზე ორიენტირებული, ასე ვთქვათ, სერვისებია, ნახევარზე მეტი. კი ბატონო. ანუ ფაქტობრივად მუნიციპალიტეტის და თვითმმართველობის კომპეტენციაში არ შედის ისეთი საკითხების გადაწყვეტა და ამაზე პასუხისმგებლობის აღება, რაც პოტენციალურად შეიძლება მიეხმაროს იქ არსებულ ბიზნეს სექტორს. აბსოლუტურად მესმის. აი, რეგიონების თემაზე დეცენტრალიზაცია, ხო, აი, დავასრულებ ერთ წინადადებას. კი, ძალიან მოკლედ. დეცენტრალიზაციის განხორციელება ნიშნავს მათ შორის, რომ
სახელმწიფო საკუთრებაში არსებული სახელმწიფო აქტივი, ცენტრალური, მაგალითად ეკონომიკის სამინისტროს ბაო. კი ბატონო. გადაეცეს მუნიციპალიტეტს შემდეგი განკარგვისათვის, რადგან ლინკები მუნიციპალიტეტთან, იქაურ ბიზნეს სექტორთან მუნიციპალიტეტს შორის ბევრად უფრო მაღალია, ვიდრე ბიუროკრატია, რომელიც საჭირო ამათ. აქ მე ჩემეული ხედვა მაქვს, მაგრამ ეხა ამაზე დისკუსია ძალიან შორს დაგვიყვანს, დროს გადავაჭარბეთ, მაგრამ ამაზე სხვათაშორის შემდეგში ახლო მომავალში ვიუჟეოთ აუცილებლად. ეხა ჩვენ შორის მეგობრობა მე მაძლევს უფლებას რომ დაგისვა კითხვა, ბოლოს როდის ქონდა ასეთი ეთერი, როდესაც აი ეკონომიკაზე საუბრობ. სამწუხაროდ მე თავიდანვე აღვნიშნე, არ მქონია დიდი ხანია, იმიტომ რომ რეალურად ეს არის საკითხები ჩემი შეფასებით, რომელიც დღეს ჩვენი მოქალაქეებისთვის და ბიზნეს სექტორისთვის მნიშვნელოვანია. თუმცა დღეს მთელი მედია სივრცე სავსეა პოლიტიკური ნარატივით და ძალიან რთულია, ესე ვთქვა, ამ ხალბატონებო და ბატონებო, ამიტომ ვართ აქ კაპიტალი, ამიტომ არის ეს გადაცემა, რომ რეალურად აი ამ მიმართულებით მე პირობას გაძლევთ, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ ძალიან ხშირად გვექნება დისკუსიები და სხვადასხვაში იმედი მაქვს, რომ ბატონი გიორგი გახარიაც ძალიან მალე იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი, იმიტომ რომ რეალურად საზოგადოებას დღეს ესჭირდება სწორი ეკონომიკური აქცენტები, სწორი რჩევები, რეკომენდაციები, სად ვართ და სად მივდივართ და სად გვინდა რომ ვიყოთ რეალურად. ბექა, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ბექა ლილუაშვილი, პოლიტიკური პარტია საქართველოსთვის წევრი, პასუხობდა გადაცემა კაპიტალის კითხვებს. და განვაგრძობთ გამოშვებას, ძალიან საინტერესო რუბრიკით. ეხლა რამდენიმე წამში პირდაპირ ეთერში გავა კეიქოლის ტიხარი, რაც მოასწავებს იმას, რომ პირდაპირ ეთერში სერგო ავსაჯანიშვილი უნდა შემოგვერდეს თავისი საავტორო რუბრიკით ბიზნეს კოლით. რუბრიკის წარმოდგენია კეიქოლი, პირველი 24-საათიანი აუტსორსინგული კონტაქტ ცენტრი საქართველოში. მოგლედ განვაგრძობთ გამოშვებას, პირდაპირ ეთერში გვერდება სერგო ავსაჯანიშვილი ძალიან საინტერესო სტუმრით. სერგო, მოგესალმები, დიდი მადლობა შენი დროისთვის და მოგლედ ტრადიციას არ ვღალატობთ და დღესაც ძალიან ძალიან საინტერესო სტუმრით ხარ მოგლედ წარმოდგენილი. და საინტერესო თემით. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენ ზურფას მაყურებელს და საქმიანს. ჩვენი დღევანდელი ბიზნეს კოლის, ასე ვთქვათ, სტუმარი არის გოგა ქუსნიაშვილი. მოგესალმებით ბატონო. მოგესალმებით, მივესალმები ჯორჯიან თემსის მაყურებელს. რომელიც წარმოადგენს Voyager 365 არის გენერალური მენეჯერი ამ კომპანიის. კი ბატონო. გოგა, დღევანდელი ასე ვთქვათ დღის თემა არის ესეთი თემა, რომელიც რაღაც პატრა აჟიოტაჟი გამოიწვია, ხო? რაღაცა ევროკავშირმა დაგეგმა რაღაც ახალი სამოგზაურო მოკლედ სისტემა, ხო, რომელიც არის ინფორმაციის და ავტორიზაციის სისტემა, ხო, რომელიც 2023 წლის იანვრიდან ამოქმედდება და გავრცელდება 60-ზე მეტ ქვეყანაზე. Ну, აჟიოტაჟი იმაში მდგომარეობს, რომ რაღაც რეგულაციები შემოდის, რაღაცა ვერ გავემგზავრებით და ასე შემდეგ, ხო? მოდი, შენი ექსპერტული, ასე ვთქვათ, ექსპერტულად რო გავშალოთ ეს თემა, ხო? ანუ რას გულისხმობს ზოგადად ეს რეგულაცია და ანუ რას ველოდებით, რას უნდა ელოდებოდეს ქართული საზოგადოება ამ რეგულაციისგან? კი ბატონო, როგორც გვიყვარს ხოლმე სამწუხაროდ ქართველებს, რაღაცებს მივაბით უბრალო სიახლე, რომელიც უკვე ბოლო 3 წელია ინერგება ევროკავშირში და რატომღაც ევროკავშირის უარს მიება ეს თემა, რომ აი ეს უარი გითხრეს და ნუ პლუს ვიზებიც ბრუნდება. ვიზები რეალურად არ ბრუნდება. ეს არის ერთგვარი ბერკეტი კრიმინალისა და ტერორიზმისთვის ევროკავშირის სივრცეში ზოგადად და საქართველო არ არის ერთი ქვეყანა, რომელსაც დაუწესდება 2023 წლის იანვრიდან ეს ETIAS პროგრამა, რომელიც გულისხმობს მარტივ სავიზო პროცედურას. ეს არის საქართველოსთან ერთად 60-ზე მეტი ქვეყნისთვის, მათ შორის ევროკავშირ ამერიკის შეერთებული შტატებისა და ბრიტანეთისთვის. ეს არის მარტივი სისტემა, რომელიც დაახლოებით მოიცავს 10 წუთიან პროცედურას, მგზავრი ავსებს კითხვას და 10 წუთში მგზავრს მისდის უკვე 3 წლიანი travel სერტიფიკატი, აღირებულება იქნება 7 ევრო და ამ 3 წლის განმავლობაში ულიმიტოდ შეუძლია მგზავრს ამ შემთხვევაში საქართველოდან იმოგზავროს ევროკავშირის ქვეყნებში. უბრალოდ გასათვალისწინებელია, რომ უვიზო პროცედურა რაც იყო, ანუ ეს ბოლო 180 დღეში 90 დღის გამოყენება, ეს რა თქმა უნდა რჩება რეგულაციად და ნუ შესაბამისად ბევრი არაფერი არ იცვლება. როგორც ევროკავშირში ამბობენ, ეს არის ერთგვარი ბერკეტი იმისთვის, რომ სამომავლოდ მსოფლიო იყოს უფრო მშვიდობიანი და ასე ვთქვათ, ინტერპოლის სისტემაც კი ერთვება ამ ავტორიზაციის პროცესში, რომ გადამოწდეს მგზავრი ხომ არ არის ძებნილი და ასე ვთქვათ, შემცირდეს კრიმინალისა და ტერორიზმის დონე ევროკავშირში.
Logicuri. Ne-am amintit cu aceea informație. Nu am avut procent, ci asta, ce am trebuit, și zustat aia, ați uci, muhteba, asta, toate s-au autorizat. S-a făcut marti, procedura arista, uarișem, hoașit, schimb, gzaur, s-a pus așa, barom, ca sa ciuros, e suarida, da, mă tebit mihos, asta, toate pasuhitul, rat, omed, leva, uarida, rașeit, leva, roșeit, svalos, imistisrom, mihos, da, debiti pasuhi. Acum, gaunare, arapere, beuri, arit, leva, arapere, amest, tragedia, arare, spirichi, tu gan, vihilaut, da, gvinda, rom, și dobiem, sopliu, și vițhorot, da, mogzaur, va promedat. Marti, mi-aș fi dobit, da, usapt, hoigos, este aris țarion logicuri ambavi, da, imediat o bromă, desme, s-a cartul ce uerte, ba, am pus. Dar link argi, ho, nu știu ce e hogu, eu aș spăla prisa, da, da, no, ho, pirikit, mi-aș fi spus, da, am pozit uratul urep, da. Igive, asta e tot procedura, aux, euro, ca și risc, euro, romeli, mi-aș fi spus, mocala, ketu, mi-aș fi spus, americi, șerte, buște, tepși. Mocme, de psu, vizor, režimi, s-a cartul, mocala, ke, mi-aș fi spus, cauzat, arucept, sauciu și orda, samcdiani, rigebi, ubralo, da, seben, kit, hoarsta, da, hlobit, ne-a hevar, sa, ce, mi-aș fi strelul, certificat, romeli, s-a risc, mocme, de ecusit, scan, volbaș. Akina, gamina, re, s-a risc, agața, ahali, ara, risc, am și ara, peri, tragedia. Dar zan martiu procedura romelic aranere dar gartuleps mogzaurobas. Ძალიან დიდი მადლობა, იმედია რა ვიცი, ამომწურავად გავეცით პასუხი ყველა იმ ადამიანს რომელიც რაღაცა ეჭვები იყო, ხო რაღაცა აზრთა სხვაობა იყო და მე მგონი იყო ძალიან ვრცელი, ასე ვთქვათ, პასუხი იყო. მოდი ეხლა გადავიდეთ იმ კომპანიაზე, რომელსაც შენ წარმოადგენენ Voyager 365, ხო, რომელიც ზუსტად ამითია დაკავებული გეგმავს ადამიანების დასვენებას და ქმნის რაღაც კარგ როგორც გაქვს სლოგანი, ხო, create your memories. Ძალიან საინტერესო სლოგანი გაქვთ. მოდი ვისაუბროთ ორიოდეს სიტყვით რომ მოგვიყვე. თქვენ დაფუძვით 2019 წელს, ხო? ან ძალიან ახალგაზრდა კომპანია ხართ, თუმცა საკმაოდ საინტერესოდ ვითარდებით, საკმაოდ აგრესიულად ვითარდებით და საკმაოდ დიდი ნდობა მოიპოვეთ ადამიანებისგან და მოდი ორი სიტყვით რომ გვიამბო ამ ყველაფრის შესახებ. სხვადასხვა აღნიშნავ რომ 2021 წლის ასე ვთქვათ, საუკეთესო გამყვანი ტურისტული კომპანია გახდა, რომელიც დაჯილდოვდა Golden Brand-ის მიერ და ასეთი ოქროს ბრენდი გახდა. მოდი გვიამბე ორი. ბატონო, ეს არის ძალიან სიახლე და ახლობით ორი კვირის წინ ჩვენმა კომპანიამ Voyager 365-მა მიიღო საქართველოში ნომერ პირველი გამყვანი ტურისტული კომპანიის სტატუსი. ეს ძალიან დიდი წარმატებაა, რა თქმა უნდა, და ამ წარმატებას ვერ აღწევს კომპანიები, რომლებიც 10 და 15 წელი არიან ბაზარზე და რა თქმა უნდა, 3 წლის თავზე რომ კომპანია ამას იღებს, ეს არის ძალიან დიდი დამსახურება როგორც ჩვენთან დასაქმებული ადამიანების და მთლიანი ჩვენი გუნდის და უმთავრესი როლი ამაში მიუძღვის, რა თქმა უნდა, ჩვენს მომხმარებელს ლებს, რომლებმაც დაგვასახელეს, რომ ვართ სანდო კომპანია, რომელიც იმსახურებს ნომერ პირველობას. Voyager 365 კი ბატონო 2019 წელს დაფუძნდა, გავიხსენით ერთი პატარა ოფისიდან, გადავინაცვლეთ შემდეგ დაახლოებით 6 თვეში მეორე ოფისში და დღეს უკვე კადრები გავზარდეთ დაახლოებით 3 თვის წინ, ქონდა დაახლოებით 150%-იანი კადრების ზრდა. Რა თქმა უნდა, ლოგიკურია, რომ იყორთული პერიოდები მითუმეტეს იმ ფონზე, როდესაც COVID პანდემია დაგვემთხვა და მე ვერ წარმოვიდგენია სფერო, რომელსაც უფრო მეტად შეეხო პანდემია როგორც ტურიზმს. აქედან გამომდინარე, არ იყო მარტივი ამ 3 წლის გავლა და დღეს უფრო ამაყები ვართ, რომ ეს 3 წელი გავიარეთ და არ გაგულია უბრალოდ, გავიარეთ საკმაოდ დიდი წარმატებით. სხვადასხვა პანდემიას შეეხე, რა თქმა უნდა, პანდემიამ ერთ-ერთი ყველაზე დიდი დარტყმა მიაყენა ზუსტად ტურისტულ სეგმენტს, ხო, ანუ ტურიზმში ჩართულ კომპანიებს. აი უფრო ცალკე რომ ვისაუბროთ ჩვენი საქმიანი აუდიტორისთვისაც იქნება საინტერესო, თუ აი რა როგორ შეიცვალა ბიზნეს პროცესები კომპანიაში აი ამ მომენტში, ხო, როდესაც ფაქტიურად ყველაფერი ჩაიკეტა არა მხოლოდ ასე ვთქვათ გასვლა საზღვრებს გარეთ, არამედ შიგნითაც ჩაიკეტა, ხო, ანუ ჩვენთან საქართველოსიც კი ჩაიკეტა მოძრაობა და როგორ გადაწყვიტეთ ეს პრობლემა? როგორ შეინარჩუნეთ მაგალითად რაღაც ეს ტენდენცია ზრდის, ხო? რა პროცესები შეიცვალა კომპანიაში და როგორ გადაეწყო, ან რა მიმართულებები დაამატეთ, ან პირიქით გააპასიურეთ ამ მომენტში? კი ბატონო, პირველი ისმინდა აღნიშნო, რომ რაც ბიზნესისთვის უმნიშვნელოვანესია, საბედნიეროდ COVID პანდემიის დასაწყისიდან დასასრულამდე, ნუ შეიძლება ითქვას უკვე დასრულებულად ნაწილობრივ, ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ჩვენს კომპანიაში არ ყოფილა არც ერთი კადრის შემცირება და არც ერთი კადრი არ შეწირვი, ასე ვთქვათ, ამ ცუდ პანდემიას, რომელიც გამოვიარეთ. ნამდვილად მართლა რთული იყო ის პროცესები, რომელიც COVID პანდემიამ მოიტანა. 2020 წლის მარტში, როდესაც გვითხრეს, რომ რეალურად ის ქვეყნები იკეტებოდა, რომელზეც ჩვენ მუშაობდით ძალიან წარმატებით და ძალიან დიდხანს, საკმაოდ რთული იყო. რეალურად დაახლოებით ორკვირიანი წყვეტა ქონდა, როდესაც ოფისები დავკეტეთ, ეს ის პერიოდია, როდესაც ყველა ბიზნეს აბსოლუტურად აიგრძელა ოფისებში მუშაობა.
Danul recet gavaki tot pisebi miuhtit rom ragat suna gavaki tot da es ragat sveri kneba igive rat suna gavaki tot imitaro realurat kuernan gasul akrzalulia verceti kuerana vermigi grab turistulat da gadaut skutet rom kartvelebis tvisve shegvetavazebina sakartveloshi dasveneba. Shida turizmi ki kartvelebis tvisve. Tumtsa ver vitqvi rom es iqo idealuri gamosavali im momentshi biznesistvis rom shegvenarchunebina biznesi da ubralot ar davlodebodit ragat tslebis gasulos rom qarebi gagebuli iqo tveni თუ გავაკეთეთ ეს ახალი შესაძლებლობების კარი, თუმცა ძალიან რთული იყო, რთული იყო, იმიტომ რომ არ მინდა რომელიმე კონკრეტულ ბიზნეს შევეხო, თუმცა სამწუხაროდ სასტუმრო ბიზნესმა არ იცის სწორი მუშაობა. Არც ისტორი მუშაობა, იმიტომ რომ ბევრი ისეთი დეტალი არის, რაც უნდა გაითვალისწინო, როგორც სასტუმრომ ტურისტულ კომპანიასთან მიმართებით, ასევე მგზავრებთან მიმართებით. Imaze metat rtuli aghmochnda es protsesebi vidre velodit, tumtsa realurat es periodi da chven mam navijma gadagvatanina is covid pandemia romelits iqo. Dges bevrad uketesi surati aris msoplios mashtabit nelnela uke igeba kveqnebidan, nelnela uke gvezleva shesadzlebloba rom davabrunot is zveli mimartulebebi da ara marto davabrunot, aramet shevtavazot kidev akhali mimartulebebi kartvel damsvenebles. Navdivat rtuli protsesebi gamoviaret da mimartulebebs gavamakhvileb quratghebas ramdenat sheitsvala zogadats statistika anu chveni kceva ramdenat sheitsvala kho anu ra iqo 2019-chi 20-chi kho 21-chi da 22-chi ekhla savaravodot ragats akhali mimartulebebits gachnda kho ragats imetro nu akhal realobashi vtskhorobt realurat kho chaketvi amkhela chaketis shemdeg ekhla mets makhsos zalyan karkat 21-chi svatashoris damasvena voyagerma risvsat zalyan did madlobas ukhti da zustat is iqo rats ra motkhovnats mkonda me zalyan did madlobas gikhti tken rogorc kompaniias da svatashoris tken tanamshomuls solpos romelits absoluturat ais da quradghebit mismenda tu ra gvchirdeboda da zustat ise da es aris kai gamotsvleba miwighe tkentan urtiert. Ki es aris mtavari mitumetes rotsats khar momsakhurebis sferoshi ar unda mistse shen tavs upleba rom momkhvarebeli muatqo da ak da pirde sva ragatsas rotsats chava mimartulebis kveqanashi ik da akhvedro sva ragats anu მომსახურების სფერო ზუსტად ეს არის, რომ მაქსიმალურად უნდა იზრუნო მომხმარებელზე და საბედნიერო ჩვენ კომპანიას ეს გათავისებული აქვს და დიდი იმედი მაქვს და ძალიან გახარებული ვიქნები თუ ქართული ბიზნესი ზოგადად მიხვდება, რომ მომსახურების სფერო ცოტა სხვა რაღაცა არის და უბრალოდ რაღაც გაყიდო მეორე პლანზე იწევს და პრიორიტეტი არის მომხმარებელი. აქედან გამომდინარე ეს რამენაირად ეტაპობრივად აქამდეც უნდა დანერგილიყო ქართულ მომსახურების სფეროში, მაგრამ გვიანი არასდროს არ არის. ანუ გარკვეულ სტერიოტიპებსაც ამსხვრევთ ამ შემთხვევაში, ხო? მაინც აი სტატისტიკას რომ მოვიყვანოთ რა, ანუ რა მიმართულებებია დღეს ესეთი ყველაზე აქტუალური და აქტიური, რომელსაც ირჩევს ქართველი. Კი ბატონო, COVID პანდემიამ ეს ასე ვთქვათ ტენდენციად შეცვალა. იყო პირობითად COVID პანდემიამდე რაღაც გარკვეული მიმართულებები, რომელიც საფხოლის სეზონზე იყო უფრო მეტად აქტიური, პირობითად იქნებოდა ეს თურქეთი, ეგვიპტე, ზამთრის სეზონზე დუბაი და ასე შემდეგ. მიმ გასულ და მიმდინარე წლებში ეს მიმართულებები ფაქტობრივად ვერ ვიტყვით რომ გაქრა, ისე მინარჩუნებენ მაღალ და მზარდ ტენდენციას, თუმცა არ არის რაღაც კონკრეტული 2 ან 3 ტოპ მიმართულება, რასაც ირჩევენ ქართველები დასვენებისთვის. დაემატა ძალიან ბევრი ქვეყანა, პირობითად მონტენეგრო, ხორვატია, პორტუგალია არ იყო ისეთი გატრენდილი ქვეყნები ქართველი დამსვენებლებისთვის, როგორც იყო პირობითად თურქეთი, მაგრამ დღეს თუნდაც ეს ხორვატია, მონტენეგრო, პორტუგალია და სხვა რომელიმე ევროპული ქვეყნები ძალიან დიდ კონკურენციას უწევენ თურქეთს, მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც დღეს გვაქვს ის მოცემულობა, რომ სავიზო საწოვის ფასი მუდმივად იზრდება, სასტუმროებს აქვთ იმის ამბიცია, რომ ის გასული 2 წელი, რომელიც დაკეტილები იყვნენ COVID პანდემიის დროს, რაღაცნაირად აანაზღაურონ და მოიგონ ის ხარჯები, რომელიც გაწიეს, ძალიან დიდ ხარჯებზე არის საუბარი, არა მარტო სასტუმროებთან, ავიაკომპანიებთან მიმართებაში, რომელსაც ეს ბოინგები ეყენა სხვადასხვა ქალაქებში და მოგეხსენებათ, ძალიან დიდი არის აეროპორტის გადასახადი, როდესაც დგას თვითმფრინავი. აქედან გამომდინარე, მიუხედავად იმისა, რომ ფასების 200%-ამდე ზრდა აღინიშნება მხოლოდ ავიაბილეთების ჭრილში, მაინც არის რაღაც გარკვეული მიმართულებები და ვერ ვიტყვით, რომ მოთხოვნა ქართული დამსვენებლების მხრიდან შემცირებულია. პირიქით ვინარჩუნებთ ძალიან აქტიურად მზარდ ტენდენციას. ძალიან საინტერესოა, სპეციალურის ახლა გამოდინარ იქიდან, რომ საქართველოში საკმაოდ დიდი რაოდენობის ადამიანია ჩამოსული, ხო? და ფაქტიურად ანუ გადმოსახდნენ, ხო, დღეს უკვე. რამდენად იყენებენ რეალურად აი უცხო ქვეყნის მოქალაქეები თქვენ სერვისებს, ხო? ანუ რამდენად გეგმავენ ამ დასვენებას თქვენთან ისევ?
კი ბატონო, ბოლო ტენდენცია როგორია რეალურად? კი, მიმდინარე წელს საკმაოდ გაზრდილი არის არა მარტო ქართველების, არამედ მსხვილი დამსვენებლი მცხოვრებლების მომართვიანობა კომპანიაში და ეს ტენდენცია ნელ-ნელა უფრო და უფრო იზრდება. Nu ar da vasahele, brat, cum de aici, concretul cu Eknebs, romele cu Eknebs, muhala, care e biarien, eseni, tunca, nu, uțhoele, bismu martuene, vaša, mi-a zis, că arom, izrde. Mi-a zis, am de la temtul, am mi martule, biai cartul, mi-a arceul, mi-a martule, bada, uțhoele, cu Eknebs, muhala, care e arceul, mi-a martule. Iți trebuie, ar să-i țină, kit, hoas romi, ubrunde, troma, argua, cu sragat, seti, concretul, mi-a martule, bim, da. Pe urmă, cu ecanam, da, i-a generat să-i tobli, pa la samot, ho, da, bismu hriu. Și eu zic, cu atroim, tu, anu, pridobit, atro, ganui, hilo, sam, tri sezoni, vitom, da, șeileba, ganui, hilo, drogorț, tabali sezoni, cartoli, dam, sunt nevlebi, scasli, sunt stumța, SSR, li sam, tri sezoni, roșie, vajamot, zapul sezoni, ardam, tau, vamitam, țina, șe, vajamot, amitabze, i-o, zalien, mod, ho, nati, top, martule, bis, rače, hebar, martu, cartole, bis, tu, sarame, tu, schole, bis, tu, serte, i-o, Dubai. Maldivis კუნძულები და ასევე ნუ აფრიკული ქვეყნები, სადაც სამ ჩვენ სამ თვის პერიოდში არის საფრთხული სეზონი. აქედან გამომდინარე რაღაცნაირად თანხვედრაში მოდის ქართველი და უცხოელი დამსვენებლების ინტერესები ერთმანეთთან და შეიძლება ვთქვათ, რომ ის გადაკვეთის ის ქვეყნები, რაც მოთხოვნას აქვს, რეალურად ერთი და იგივეა ფაქტობრივად. Goga, ძალიან დიდი მადლობა პასუხისთვის. Goga, მაინტერესებს აი ხარ პრინციპში ან ჩვენ გვეყურებს საქმიანი აუდიტორია, ხო? Ანუ ბევრი მათგანი არის კომპანიის ფოლბერდი მენეჯმენტი და ასე შემდეგ, ხო? Რამდენად გაქვთ ხოლმე ესეთი რაღაც გამოცდილება კორპორატიულად, ასე ვთქვათ, თანამშრომლობის, ხო? Ანუ კომპანიასთან რამდენად თანამშრომლობთ? Ხა იმ კომპანიებზე მაქვს საუბარი, ვისაც ვის თანამშრომლობსაც ასე ვთქვათ, უწევს ხშირად გასვლა საზღვრებს გარეთ, ხო? Რამდენად არის ესეთი გამოცდილება და გაქვთ თუ არა ზოგადად რამე ესეთი სპეციალური ოფერები, ხო, სპეციალური შეთავაზებები ესეთი კომპანიებს? კი ბატონო, ბოლო ერთი წელია კორპორატიულ მომსახურებას ძალიან აქტიურად ვეწევით და ყვავს ასე ვთქვათ მიბმული კომპანიები, რომელთაც არა მარტო ესე რომ მივლინებით მიდი ან და რაიმე შეთავაზება გაუკეთოთ, არის რამდენიმე ქართული საკმაოდ მსხვილი კომპანია, რომელთა თანამშრომლებსაც მუდმივად აქვთ განსხვავებული შეთავაზება, განსხვავებული ფასი და ძალიან აქტიურად იყენებენ ჩვენს მომსახურებას. ძირითადად რა დარგებია ეს, თუ არ არის საიდუმლო? უფრო მეტად საბანკო სექტორი, ხო? ძალიან კარგი. Და ბოლოსკენ ესეთი ეს რომ ვისაუბროთ იმაზე, ეხლა საფხული როგორც ახსენე არ დასრულებულა, ხო? ეხლა ბევრი ჩვენგანი და მათ შორის მეც ხო, რაღაც გეგმავ ამ შვებულებას და გეგმავს ძალიან ბევრი ადამიანი ამ შვებულებას, ხო, და დასვენებას და რას ურჩევდით რა, ანუ რეალურად რა მიმართულებას ურჩევდით რეალურად ქართულ დამსვენებელს? Და ნუ აი თქვენი რჩევა რომ გაგვიზიაროთ მაინც ამ ყველაფერზე და ასევე დავამატებ კიდევაც, რომ ზოგადად ვოიეჟერის სამომავლო გეგმებზეც რო ვისაუბროთ, თუ რა მიმართულების გააქტიურებას გეგმავთ და საით მიდის ვოიეჟერი, ხო, ანუ რას უნდა ველოდებოდეთ ადამიანები, რომლებიც გეგმავენ ამ შვებულებას, ამ დასვენებას ვოიეჟერისგან? Მე ვიცი, მაგრამ გაუზიაროთ ჩვენ საქმიან აუდიტორიას. კი ბატონო, იცით როგორი სიტუაცია, ანუ რომელიმე კონკრეტული ქვეყნის მოწოდება ჩვენ მხრიდან ცოტა არასწორი იქნება, ანუ ჩვენ გეგმავთ ტურებს აბსოლუტურად ყველგან, სადაც ფრინდება თვითმფრინავი, ჩერდება ავტობუსი ან გემი. Აქედან გამომდინარე, ეს მგზავრის სურვილიდან გამომდინარე, ჩვენ მაქსიმალურად ვერგებით იმ მოთხოვნებს, რომელიც მგზავრს აქვს და შესაბამისად ნებისმიერი მიმართულებით შეგვიძლია რომ შევთავაზოთ ჩვენს მგზავრს ტური. Რაც შეეხება რას ვურჩევდი ქართულ დამსვენებელს, სამწუხაროა რომ არ გვაქვს ცოტა ხიდვის კულტურა ქართველებს. Გვინდა რომ აი ზე მეწყება შვებულება და დღეს ვიყიდო ტური რომ ორ დღეში სადმე დავიდე. Ჩვენ არ ყვიდით სამწუხაროდ რაღაც პირობითად ჩაიდანს, რომლის ფასიც არის მუდმივად ერთი და იგივე. ეს არის მომსახურება და მოგეხსენებათ, რაც უფრო ახლოვდება გამგზავრების პერიოდი, მით უფრო მაღალი არის ღირებულება. აქედან გამომდინარე, ევროპელებს, მათ შორის ამერიკელებს აქვთ ეს კულტურა, რომ დაახლოებით 3-4, 5-6 თვით ადრე იწყებენ საკუთარი შვებულების დაგეგმას და რა თქმა უნდა, ეს ყოველთვის არის უფრო ბიუჯეტური, ვიდრე 2 და 3 დღეში შეძენილი პაკეტი. აქედან გამომდინარე, ძალიან ბედნიერი ვიქნებით ქართველებს, რაღაცნაირად გვექნება კიდევ ეს კულტურა და რაღაც ეტაპობრივად დაინერგება რომ და გავიაზრებთ, რომ ეს რეალურად ჩვენთვის არის უკეთესი, რომ რაღაც პროდუქტში ორჯერ მეტი არ გადავიხადოთ, როცა შეგვიძლია, რომ რაღაც გარკვეული პერიოდი ავიღოთ ჩვენი საკუთარი დასვენებისთვისვე, ადრე დავიწყოთ რაღაცების დაგეგმა და ბევრად ბიუჯეტურად. რაც შეეხება ვოიეჟერის სამომავლო გეგმებს, ჩვენ პანდემიამდე გვქონდა ეს გეგმა, თუმცა სამწუხაროდ პანდემიამ ხელი შეგუშალა, ჩვენ აუცილებლად ვაპირებთ შიდა შემოყვანილ ტურიზმის გაკეთებას და უკვე გვაქვს რამდენიმე უცხოურ ბაზართან მოლაპარაკებაც.
ძალიან დიდი მადლობა გოგა. ძალიან პირიქით მადლობა თქვენ. ხო, ანუ ძალიან საინტერესო ბიზნეს კოლი იყო ჩემი აზრით და ადამიანები რომლებიც ახლა დღეს გეგმავენ რაღაც თავისუფლებას, პირადად ჩემი რეკომენდაცია ამ კომპანიას ზუსტად იმას მიიღებთ, რასაც გეკმავთ. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ, აი ყურადღებით გისმენდით მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და მართლა ძალიან საინტერესო ბიზნეს კოლი იყო. გისურვებთ წარმატებებს, რაღაც გამოდა, იმედია რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი ძალიან ხშირად იქნებით. მადლობა შენ. ძალიან საინტერესო რუბრიკის ორგანიზებისთვის, როგორც ყოველთვის და განვაგრძობთ გამოშვებას. განვაგრძობთ გამოშვებას. ახლა შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში უკვე კიდევ ერთი ჩვენი პარტნიორი, სფერო ჰოლდინგი. რამდენიმე წამში გავა ტიხარი პირდაპირ ეთერში, რაც მოასწავებს იმას, რომ გიგათვაური ძალიან საინტერესო სტუმრით უკვე პირდაპირ ეთერში იქნება. გადაცემის გენერალური სპონსორია სფერო ჰოლდინგი. და სანამ გიგა შემოგვიერთდება, მოკლედ ყოველთვის შეიძლება ითქვას სფერო ჰოლდინგის რუბრიკის ეგიდით განებივრებულები ვართ ხოლმე, როგორც წესი ძალიან მნიშვნელოვანი საგანმანათლებლო, სოციალური, ეკონომიკური თუ მაკროეკონომიკური თემების ვრცელი მიმოხილვით. გამონაკლისი არც დღეს არ იქნება, რაღა თქმა უნდა. და ძალიან საინტერესო სტუმართან გიგა თვაური სფერო ჰოლდინგის რუბრიკაში საკმაოდ მნიშვნელოვან აქცენტებს დასვავს. მოკლედ, გიგა უკვე სტუდიაშია, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა შენი დროისთვის, როგორც ყოველთვის. მოკლედ, დღეს როგორც ყოველთვის საინტერესო სტუმრით ხარ წარმოდგენილი, რომელიც ძალიან ხშირად გსტუმრობს ხოლმე და კარგია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მისი რეკომენდაციები, ხედვები და ანალიზი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი, ესე ვთქვათ, ქვეყნის ეკონომიკისთვის. აქედან გამომდინარე, გისმენ ყურადღებით. დიდი მადლობა, სანდრო, მოგესალმები მაყურებელს. მოკლედ, დღევანდელი ჩვენი თემა არის ბიუჯეტი, პატარა საქართველოს ბიუჯეტი, რა თქმა უნდა, არ არის ეს ამერიკის და კანადის ბიუჯეტი. უნებრივია. ხო, ნუ თემა რატომ გახდა ხა აქტუალური, აქტუალური ამ ბოლო პერიოდში. საჯარო სამსახურებში დასაქმებულებს რაღაცა ესეთ ყოველწლიურად 10%-იანი ხელფასის ზრდის რაღაცა ნიშა დაუწესეს და ძალიან კულუარებში და ეკონომისტებში ატყდა ამ ყოველფრის განხილვა. ჩვენც დღევანდელ თემად შევარჩიეთ ბიუჯეტი, რეალურად რა არის ბიუჯეტი, რისგან შედგება, რას ვიხდით, რას ვიღებთ ამ ბიუჯეტისგან, ჩვენ სტუმართან ერთად განვიხილავთ. ჩვენ სფერო პროდაქშენმა მოგვაწოდა სიუჟეტი, გააკეთა ამასთან დაკავშირებით. მოდი ვნახოთ სიუჟეტი და სიუჟეტის შემდეგ უკვე გადავალთ სტუმართან შეკითხვები. კი ბატონო. ბიუჯეტი შემოსავლებისა და ხარჯების ერთობლიობას წარმოადგენს. თანამედროვე მსოფლიოში კი ვხვდებით ქვეყნის, ქალაქის, საფეხბურთო კლუბის, უნივერსიტეტის და ასევე ჩვენს პირად ბიუჯეტსაც. ბიუჯეტი ეს არის შემოსავალ-გასავლების ნუსხა, შემოსავალ-გასავლების გეგმა. ანუ ყოველწლიურად წლის დასასრულს, მომავალი წლისათვის სახელმწიფო, კერძოდ ფინანსთა სამინისტრო, თავრობა ადგენს ამ გეგმას, პროგნოზს, რომ მომავალი წლისთვის რა სახის შემოსავლები და რა სახის ხარჯები არის მოსალოდნელი, პროგნოზია ეს, რომელსაც დასამტკიცებლად წარუდგენს მთავრობა, უკაცრავად პარლამენტს და პარლამენტში დამტკიცების შემდეგ ეს ხდება უკვე სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ კანონით. 2022 წლის პროექტის მიხედვით საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტი დაახლოებით 1 მილიარდი ლარით მცირდება და ასიგნებების მოცულობა 18 მილიარდ 440 მილიონს შეადგენს. როგორც განმარტებით პარაჩი წერია, შემცირება ორი ფაქტორითაა განპირობებული. მცირდება პანდემიასთან დაკავშირებული ხარჯები და აღარ არის გათვალისწინებული ევრობონდების დაფარვასთან დაკავშირებული ასიგნებები. ბიუჯეტი მოსახლეობის და ბიზნესის მიერ გადახდილი გადასახადებით ივსება. შემოსავლები თავის მხრივ მოიცავს ფიზიკური პირებიდან საშემოსავლო გადასახადებს. საწარმოებიდან მოგების გადასახადებს, დღგს, აქციის, იმპორტის გადასახადებს, გრანტებსა და სხვადასხვა შემოსავლებს. ჩვენი ბიუჯეტი დღეს არის 19 მილიარდზე მეტი, საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტი. ძირითადი შემოსავლები ეს არის შემოსავლები გადასახადებიდან, იცით ხო, სხვადასხვა სახის საშემოსავლო, დღგ და აქციზი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არის ასევე, ვთქვათ, შემოსავლები შეიძლება იყოს პრივატიზაციიდან, გრანტები, სესხები, რომელსაც ბიუჯეტი იღებს, ანუ სახელმწიფო იღებს და ასე შემდეგ. ამით აკუმულირდება, ივსება, დგება ბიუჯეტი. ბიუჯეტს სახელმწიფო ძირითადად სხვადასხვა სახის სოციალური დანიშნულებისთვის იყენებს. ესენია ხელფასი, პენსია, სოციალური შემწეობა, სამედიცინო მომსახურება, თავდაცვის ხარჯები, ეკონომიკის სტიმულირება და სხვა. მეორე მხარეს კი არის თუ ამ აკუმულირებულ თანხას რაში ხარჯავს სახელმწიფო, რაში თვლის რომ პრიორიტეტია, აუცილებელია და საჭიროა მიმდინარე წლის
განმავლობაში დაიხარჯა. ეს არის სხვადასხვა უწყები, მოკლედ რო ვთქვა, ძირითადი ხარჯები, ეს არის სოციალური დანიშნულების ხარჯები. Pensiebi, helpasebi, socialuri შემწეობები, დახმარებები, არის ასევე სამედიცინო ჯანდაცვის და სამედიცინო მომსახურეობის ხარჯები, ცხადი აქ არის მაგალითად თავდაცვის ხარჯი, სამართალდამცავი ღონისძიებების და უწყებების ხარჯები, ეკონომიკის სტიმულირების ხარჯები. COVID პანდემიის პერიოდში შექმნილი გლობალური ეკონომიკური კრიზისის ფონზე გახშირდა სახელმწიფო ბიუჯეტის დეფიციტის ტენდენციას, რომელიც თავის მხრივ ნიშნავს მდგომარეობას, როდესაც ბიუჯეტის ხარჯები უფრო მეტი აქვს, ვიდრე შემოსავლები. ყოველთვის საკუთარი შემოსავლები არ ყოფნის ხარჯებს. Არის აუცილებელი ხარჯები, რომელსაც არ ყოფნა. ამას ეწოდება ბიუჯეტის დეფიციტი, ძალიან მარტივად რო ვთქვა. ჩვენთან ბიუჯეტის დეფიციტი, როგორც წესი, 3%-ის ფარგლებში იყო, თუმცა COVID პანდემიის პერიოდში იმის გამო რომ სახელმწიფოს დაჭირდა ამ მიმართულებით, ანუ COVID-19-თან ბრძოლის სხვადასხვა ღონისძიებების დაფინანსებისათვის ხარჯების მნიშვნელოვანი გაზრდა, ბიუჯეტის დეფიციტი ძალიან გაიზარდა წინა წლებში და 9%-ს გადასცა, სადა 6% იყო თუ არ მაშლება. თუმცა ბოლო პერიოდია შარშან ის შემცირდა და წელს სავარაუდოდ რაღაც 3.5%-ის ფარგლებში უნდა დაბრუნდეს წლის შედეგებით და მომავალ წლებში გათვალისწინებულია, რომ ის ჩამოვიდეს ისევ 3-4%-ამდე. ქვეყნის ბიუჯეტის ზრდა დამოკიდებულია ქვეყნის ეკონომიკურ ზრდაზე. აქედან გამომდინარე, ზარდი ბიუჯეტის პირობებში მთავრობა საშუალება ეძლევა მეტი თანხით მეტი აქტივობა განახორციელოს, რაც ისევ და ისევ ეკონომიკურ განვითარებას წააგდება. დიდი მადლობა Sphero Productions სიუჟეტისთვის. გადავიდეთ ჩვენ სტუმართან, სანდრო. ჩვენი სტუმარი არის ეკონომიკის დოქტორი ირაკლი მაკალათია. ირაკლი, დიდი მადლობა. მოგესალმებით. სტუმრობისთვის. ორ ნაწილს განვიხილავ. ხა, პირველი არის ხარჯვითი ნაწილი, საბიუჯეტო ხარჯები სულ არის 14.4 მილიარდი ლარი, აქედან შრომის ანაზღაურება 1.8 მილიარდი, საქონელი და მომსახურება 1.6 მილიარდი, გრანტები 1.2 მილიარდი, სოციალური უზრუნველყოფა 5.9 მილიარდი და სხვა ხარჯები 2.2 მილიარდი. სულ ზუსტად რომ ვთქვა 19.4 მილიარდია ბიუჯეტი და აქედან შემოსავალი იყო სიუჟეტში ნახსენები, მაგრამ მოდი ჩავშალოთ, რომ უფრო კარგი წარმოდგენა გქონდეს და მაყურებელს გქონდეს. დღეგედან 5.4 მილიარდი, აქციზი 1.9 მილიარდი, გადასახადები საქონელსა და მომსახურებაზე 7.2 მილიარდი და საშემოსავლო გადასახადები 4.3 მილიარდი. Ну, როგორც ხედავთ, საკმაოდ მსუყე ხარჯები, ანუ ხარჯვითი ნაწილი განსაკუთრებით მსუყე იყო. ირაკლი, მოდი ძალიან მოკლედ რომ აუხსნათ მაყურებელს რა არის ბიუჯეტი და რამდენად ადეკვატურია ჩვენაირი განვითარება, აი ამ დონეზე მყოფი ქვეყნისათვის მსგავსი ხარჯვითი ნაწილი. კეთილი, სიუჟეტში ითქვა ამის შესახებ, თუმცა მოკლედ ვითქვი იმას, რომ ბიუჯეტის შესახებ ხშირად ასეთი დამოკიდებულება, რომ სახელმწიფო ბიუჯეტია და მთავრობას ფული აქვს და რეალურად ეს ფული არის გადასახადის გადამხდელებისგან შესული ფული, ანუ მთლიანი ნაერთი ბიუჯეტის 70%-ს შეადგენს გადასახადები და მიღებული შემოსავლები და ამ გადასახადებს მთლიანად იხდის კერძო სექტორი. შეიძლება საჯარო სექტორში დასაქმებულად თქვას, რომ მეც ხო ვიხდის საშემოსავლო გადასახადს, მაგრამ ის იხდის უკვე კერძო სექტორიდან მიღებული ფულს, რომელზეც ჩარიცხვა და იქიდან მოეჭრება მერე ის 20%. იქ არის 1 GB-დან ამოღება და მეორე ეს ჩადება. იქიდან უბრალოდ ხო ნაწილს მისცემენ. ანუ რეალურად კერძო სექტორი და ხშირ შემთხვევაში იგივე პანდემიის პერიოდში ჩვენ ხშირად ვისმენით, რომ კერძო სექტორზე მთელი რიგი რეგულაციები, მთელი ჯოხის გადატეხვა, მოკლედ მთელი უარყოფითი დამოკიდებულებები მიდის ამ კერძო სექტორზე და რეალურად ეს კერძო სექტორია, რომ ბიუჯეტს ავსებს და რეალურად თავრობა უნდა გაუფრთხილდეს ამ კერძო სექტორს, რადგანაც ის ავსებს თავარი 70% არის ბიუჯეტის შემადგენლობაში. და ერთსაც ვიტყვი, რომ ხშირად არის საუბარი, რომ ბიუჯეტი უნდა ქონდეს დიდი ბიუჯეტი თუ მცირე ბიუჯეტი და მე მომხრევარ მცირე ბიუჯეტის. ანუ პირობითად საუბრობ, პირობითად, ანუ 2021 წელს ნაერთი ბიუჯეტი 15 მილიარდ ლარზე ქონდა და რომელი უკეთესი იქნებოდა, პირობითად ვამბობ, 25 მილიარდი იქნება თუ რაღაც 8 მილიარდი. ანუ მცირესა და დიდ შორის ვაკეთებ შედარებას.
თითქოს ერთი შეხედვით ესეთ შანსს რომ აცხობოთ დიდი ბიუჯეტი იქნება მით უფრო მეტ ადამიანს დავეხმარებით, მაგრამ რეალურად ეს 100 არ არის, რაც უფრო მცირე ბიუჯეტი გვექნება, ეს არის უკეთესი და რატო? Didi budget în schimb, toașii, tarubis, harjis, națiile, cizdeba, tarubis, asta e cuvânt, damoki de bule, bat, tuneba, cizdeba, rom, arasaciro, asta e cuvânt, harjis, bigatios, și se tine, tu cuvânt, gorcez, tizgoris, gadacenis, program, gorcez, ganatele, bisa, ministrom, rom, amtsuani, vașle, bidari, gada, eseti, harjis, romle, bicaj, dar se dar ceria. Da, romle, tu bro, di harjis, baro, agat, administrație, resurs, mă însahuros, dar real, economic, așecunas. Da, rațtavaria, ce tot cu tot samus dati procente și am zis gata să hadă vida. Istrom bugetul gaiz de vada pirobita sau vreo 100 miliarde gata dres. Arat hutmeti ara 100 Ეს ნიშნავს იმას, რომ გადასახადები გავზარდეთ, უფრო მეტი ფული ამოვიღეთ, ნაკლები ფული დაუტოვეთ კერძო სექტორს. ისე ერთ რემარკას გავაკეთებ, ძალიან საინტერესო იქნება თვითგორის პროგრამა ახსენა, ხედავთ ჩვენი თანაწამყვანის ვასილ ბაბლუანის და ირაკლის დისკუსია ამ თემასთან დაკავშირებით, იქნება ძალიან საინტერესო. ოპტიმიზაცია აუცილებელია, სწორი განსაზღვრა აუცილებელია რეალურად და არ უნდა იხარჯებოდეს თანხები იმ მიმართულებებით, რა თანხებითაც იხარჯებოდეთ. თუმცა, აი მაგალითად ახლა თვითგორის პროგრამასთან დაკავშირებით მე მაქვს ჩემეული ხედვები და მე მგონია, რომ ხო, ნუ საპარტნიორო შეეძლო ეს ყველა ალკე უცილად უფრო კარგად წაეყვანა, მაგრამ რეალურად ჩვენ ახლა როდესაც გვაქვს პრიორიტეტი რომ უნდა ჩავანაცვლოთ იმპორტი, გარკვეულწილად ესეთი პროგრამები საბოლოო ჯამში უნდა განვავითაროთ. მაგრამ რა მიმართულებითაც სხვა ჭრილში იხარჯება დღეს თანხები, ხო? აქ აბსოლუტურად მოყვებით. ხო, მაგრამ ეს ხო უნდა იყოს ახსნილი მოსახლეობისთვის, ხო? ახსნილი უნდა იყოს. მე მაგალითად საერთოდ არ მესმის კონკრეტულად ერთ პიროვნებას, მთისა და ბარის ღორის შორის რა განსხვავება არის, ხო? რომ მოდიან და რაღაცა კონკრეტულ რაღაც სუბსიდიაში თანხას ასხავენ, თუნდაც ყურძნის სუბსიდირებაში, ხო? ამბობ აუცილებლად უნდა თქვა, რომ რომელიღაც არასამთავრობო ორგანიზაციამ ამას წინათ გააკეთა წინა რთველზე ყურძნის სუბსიდირებით საწავი და რა მიმართულებებით წავიდა, ეს იყო, ანუ თან მინდა დასახელება, თან არ მინდა, ანუ ერთი პიროვნების 4 კომპანია დაასუბსიდირეს. თან ისეთი რაღაცები იყო ჩადებული იქ, რომ საშვალო მარანს საერთოდ არ ეხებოდა. თქვა, მილიონი ლიტრი უნდა ყოფილიყო წარმადობა, არ მახსოვს უბრალოდ საყურებელს. რომ ეს ჯადოა ზოგადად ამაზე თანხებით ყველანი და ანუ რეალურად რაც მალე გამოვალთ ამ ჯადოდან, ხო? ანუ მითუკეთესი იქნება და თან მითუმეტეს, ანუ აი ბიუჯეტზე საუბრობთ ეხლა და აი სოციალური ბიუჯეტის კომპონენტი მე უკვე აღარ ვთვლი, რომ არის საჭირო, რომ დღეს სოციალური კომპონენტი იდოს 2022 წლის მთავარ ფინანსურ კონსტიტუციაში, იმიტომ რომ რაც მალე გამოვალთ ასევე ამ პერიოდიდან, მითუკეთესი იქნება. ანუ ეს ადამიანები ფაქტურად გამოდის, რომ დონაციაზე არიან. დონაცია, აი ზუსტად. კი ბატონო, 6 მილიარდი მე სპეციალურად წავიკითხე, რომ ანუ 6 მილიარდამდე 5.9 მილიარდი იხარჯება ამ ყველაფერში. გასაგებია, მაგრამ ეს ხდება, რომ ანუ დიდარ სახელმწიფოებს ფაქტი აქვს ამის ფუფუნება, მაგრამ ჩვენ, რომელთ ადამიანები, რომლებიც თვიდან თვემდე ცხოვრობენ და მათი ხარჯი 30-35% მარტო ანუ შემოსავლის 30-35% საკვებზე ნაწილდება, ძალიან რთულია ასეთი რაღაცები და ირაკლი რადმაც გამოიწვია ეს თემა, აუცილებლად უნდა შევეხოთ ამას, იმიტომ რომ შრომის ანაზღაურებაში გაწერილია ფინანსთა სამინისტროს ოფიციალურ დოკუმენტში 1.8 მილიარდი ლარი. საჯარო სამსახურებში თვითონ თანამშრომლები აღნიშნავენ, რომ კადრების მოზღვავებაა და უკვე გადასულები არიან ზღვარს, უამრავი კადრი არის დასაქმებული. რაც გამოიწვევს ეს დასაქმებულების ხელფასის ყოველწლიურად 10%-ით ზრდა, არ ვეხები პენსიებს, კი, ნუ ჯანდაბას მოდი სხვა გადაცემისთვის შევეხოთ ამ ყველაფერს, მაგრამ ნუ ის განსაკუთრებით მოწყვეტილი ჯგუფია. დღეს რომ საქართველოს ხელფასი საქტატის მიხედვით 1400 ლარია დაახლოებით, ეს არის ამ ადამიანებს, ხო, ამ საჯარო სამსახურში დასაქმებულებს, თორე კერძო სექტორში დაბალ ლეველზე 500 და 600 ლარი აქვთ ადამიანებს ხელფასი. ანუ ამ ადამიანებს კიდე უმატებენ, ხო, ხელფასი. რის ხარჯზე ხდება და როგორ აპირებს ამ ყველაფერს მთავრობა და ეს კერძო სექტორზე როგორ აისახება? მეტს გადაახდევინებენ თუ როგორ ხდება? მოკლედ მაგას. კეთილი, სანამ ამ საკითხს შევეხები, წინას დავასრულებ. ანუ ხო, ეგ მე გაგაცხადე. ხო, რა შეიძლება თვითგორს, ანუ გადავარჩინეთ თუ არა ეგეთ საკითხავია, რეალურად რამდენად ჩავანაცვლდეს იმპორტი და საუბრობ რას, რომ ზუსტად აა მაგარი იქნება ვასიკოს და ირაკლის დებატები, აი ძალიან მაგარი იქნება. ანუ საუბრობ იმას, რომ რაც უფრო მცირეა ბიუჯეტი, ნიშნავს იმას, რომ მცირე ბიუჯეტია განსაკარგი მთავრობას პირველი სოციალური, ასე ვთქვათ, დანახარჯები უნდა გაწიოს, თუ თავდაცვა, შინაგან საქმე და სამინისტროს მომსახურება და ასე შემდეგ. ანუ ძირითად, ასე ვთქვათ, ხარჯებს გაისტუმრებს და მერე ესეთი პროექტებისთვის, კარგი, ფთიზღორი თუ არ გვინდა, მაშინ მწვანე ვაშლებს ვეღარ დაარიგებს, იმიტომ რომ ეს ფული, ასე ვთქვათ, მას აღარ დარჩება. იმიტომ პირველად მოხმარება, რაც მნიშვნელოვანი, ამასთვის სამაგიეროდ დანარჩენი ფული რაც დარჩება, ეს ნიშნავს იმას, რომ გადასახადები შეუმცეს, ანუ უფრო მეტი
puli darcea, kerzo sectorul da. Es kerzo sectorul uprometat ganutar da, chiar ca ego biugeci, des biugeci da merisad gats mohmada. Arme tviton tauis tauis ganutar baza da, harge da, igive, tizgoris ganutar baza oca sau rod, ik vincarin da sa comoda, visat es sa kitri metschovelo vitalis da, interese bude metschovelo baza mihova, tviton da gauces pina sebi, tviton da gos pina sebi, duzuno hopro, tviton izros am tizgoris gadarcenis tu, ast quad putcris endemuri saheubis gadarcenaze da, tviton da gos amaze motivire bulda. Ayamistus nici nu le vaniarom, pinasuri damuk ide blubașe, ucnat, kerzu sectorul sau tviton. Da, zusta damaze, etzi, tu da, da, osle, pridman is, asquad, am harjutinat, ili scargi ganat, ili box, hvalaze pictienat, puli, harjeba, rodesat, șens, puls, șen harjau. Da, hvalaze pictienat, harjeba, puli, rodesat, șens, puls, schva, harjau, schvaze. Anum taroba se zacete, șens, puls. Схва анум тароба ахарджав схвас да эсэ ყველაზე არეფექტიანი და ყოველთვის мотиვირებული იმისთვის რომ პირადი რაღაცა სარგებელი ნახოს ან ნაკლები мотиваცია აქვს რომ ეს ეფექტიანად დაიხარჯოს და ამიტომ გვაქვს ეს სურათი და რეალურად ჩვენ თუ გვინდა ეფექტიანობაზე საუბარი მცირე მთავრობის კონცეფცია უნდა ასე ვთქვათ მიუყვეთ და ამ მცირე მთავრობის კონცეფციიდან გამომდინარე კონდეს მცირე ბიუჯეტი. აჰა, მცირე მთავრობაზე აუცილებლად დაგიშო შეკითხვაც. უბრალოდ ამას ვერ გავექცევი დღეს ეს საჯარო სექტორში დასაქმებულთა 10%-იანი ხელფასის მატებაზე, როგორ და რის ხარჯზე მოხდება და როგორ შეახსოვს ამ ყველაფერს მთავრობა. ხო, კეთილი, ჯენსეთი ის რომ რაღაც მთავრობაში აჟიოტაჟია ის რომ აი კერძო სექტორში უფრო მაღალი ხელფასები და ჩვენ დავეციოთ. ანუ რაღაც შურის მომენტია თუ არ ვიცი, შურის ეს ბჭალებში რომ ჩავსვათ. ანუ იმაზე კი არ ვფიქრობ, რომ კერძო სექტორში რატომ არის უფრო მაღალი ხელფასი, უფრო მეტი დასაქმებული რატო ყავს კერძო სექტორში და ვიდრე სახელმწიფო სექტორში. ამაზე უნდა დავფიქრდეთ ჯერ. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ კერძო სექტორი უფრო ეფექტიანია, უფრო კი არა ეფექტიანე და ეს კერძო სექტორი არის ეკონომიკური დოვლათის წარმოებელი და სახელმწიფო სექტორი უბრალოდ ამ წარმოებული დოვლათის მომხმარებელი და არაფერს არ ქვის პირიქით არეგულირებს და ხელს უშლის ამ კერძო სექტორის განვითარებას და როგორ განვითარდეს კერძო სექტორი აქეთკენ უნდა ყოს მთავრობის პოლიტიკა და არა იმისკენ რომ აი რა კარგია და მოდი ჩვენც გავზარდოთ ხელოვნურად გავზარდოთ და არა ბუნებრივად და ეს ნიშნავს იმას რომ ინფლაციის გამოზრდითო ხო ინფლაცია ნიშნავს იმას რომ ფასების მატებით ჩვენ კიდევ უფრო გავღარიბდით ანუ თავრობამ და ეროვნულმა ბანკმა ერთობლივად ასე ვთქვათ გაგვაღარიბეს, ინფლაცია გამოიწვიეს, იმიტომ რომ მერე ეს ფული წასულიყო და თავრობის რაღაც ფინანსური ვალდებულებები გასტუმრებულიყო, მერე ეს ინფლაცია რომ შეეხო კერძო სექტორს, მოდი ამ კერძო სექტორმა, ეს სახელმწიფო სექტორს მოდიში, სახელმწიფო სექტორმა გაზარდოს ხელფასები, ანუ კიდევ კერძო სექტორის ხარჯზე, ანუ კერძო სექტორს ერთი რომ დავატეხეთ ინფლაცია და გავაღარიბეთ აქ დასაქმებული ადამიანები და პლუს ამას დავატეხეთ მეორე საკითხი ის რომ კიდევ უფრო მეტი ფული წავართოთ რომ სახელმწიფო სექტორის ასე თქო დასაქმებულებს მოემსახოთ. კი ბატონო, ჩვენ წინა გადაცემაში გვქონდა და 32-მდე კომპანიის ჯამური ანგარიშგება ამოვიღეს 2020 წლის სადაც თითქმის 500 მილიონამდე ზარალი იყო. Ну, წინა გადაცემა თუ ჩვენ მაყურებელს დაინტერესებს აუცილებლად ნახოს კერძო სექტორსა და სახელმწიფო სექტორს შორის რა განსხვავება არის ხარჯვით ნაწილში და როგორ წურბელად ვაზის ეს კომპანიები და როგორ ყოველ წელს სუბსიდირებას ითხოვენ ბიუჯეტის. მე არ უნდა ესე გამოდეს რომ იქ დასაქმებულ ადამიანებს რამეს ვერჩი, უბრალოდ სისტემას და სტრუქტურას ვერჩი და ეს სტრუქტურა და ეს სისტემა რომ მოიშავოს და სხვა სისტემაზე გადავდეთ, ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანები კიდევ უფრო მაღალ ხელფასს მიიღებენ, ოღონდ გადავლენ კერძო სექტორში. კერძო სექტორში. აქვე უნდა გკითხო ლოგიკური გადაბმა არის, რას გულისხმობს მცირე თავრობის კონცეფცია და აი მაყურებელს რა უხსნათ რას ნიშნავს ეს მცირე თავრობა, როგორ უნდა მოხდეს ამ თავრობის მცირე თავრობა ტრანსფორმირება და რა აი დაახლოებით რომ გავსაჯოთ რა ეს ლუფტი, რა ფული დარჩება ისე ხალხის ჯიბეში. ხო, მცირე თავრობის კონცეფცია ბახტაძის დროს ასე თქვა შემოგთავაზეს, თუმცა უბრალოდ ფურცელზე დარჩა 3.9%-ზე უნდა ყოფილიყო ხარჯი მთლიანში და პროდუქტთან მიმართებაში, თუმცა ნუ ფურცელზე დაგვჭირდა და პეიქით იზრდება და იგივე შრომის ანაზღაურებაზე რომ გავაკეთოთ აქცენტი, მთლიანი ხარჯის 12% იყო 2022 წლის პირველ კვარტალში, საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი არის. მცირე თავრობაზე ჩვენ საუბრობთ და კამრები შემოვიჭოთ, ეს კამრები შემოჭრაც გნებავთ პოზიციიდან, გნებავთ ოპოზიციიდან, ესეც ახში შემთხვევაში უბრალოდ რაღაცა პოლიტიკური რაღაც ჟესტია, რომ კამრები შემოვიჭრო და უბრალოდ ესეც სიტყვის მასალა და სიტყვებად რჩება ხოლმე. რეალურად როგორ შემოვიჭროთ კამრები ნიშნავს იმას, რომ მცირე მთავრობა უნდა გქონდეს. ჩვენ რაც ანუ ვისაუბროთ და ვიძახოთ, რომ აი მცირე მთავრობა გვინდა და კამრები შემოვიჭროთ, ვერ შემოვიჭეთ.
რატომ? იმიტომ რომ დიდი მთავრობა გქონს სექტორი დიდია, სახელმწიფო სექტორი, მთლიანი აქტივების, ასე საუბრობთ ხოლმე, რომ მთლიანი ეკონომიკური აქტივების 70-80% სახელმწიფო საკუთრებაშია და ამ აქტივებს ფურცელზე ჭირდება მოვლა პატრონობა. Ну, როგორ უვლიან და როგორ პატრონობენ ეს სხვა საკითხია და არაეფექტიანად. Თუმცა ამ აქტივებს ჭირდება მეთვალყურე. Акве гагрძელება ირაკლი, акве гагрძელება რომ ეს აქტივების განკერძოება რას მოუტანს ბიუჯეტს. Да, ზუსტად აი კითკენ მივდივართ, სწორ კარგი გადასვლა გექნება ის რომ აი ამ აქტივებს გინდა არ გინდა წირდება მომსახურე პერსონალი და წირდება დიდი მთავრობა. Და ეს აქტივები რომ გადავიდეს კერძო სექტორში, უბრალოდ საჭირო აღარ იქნება. ქონების ეროვნული ასე თქვა სააგენტო ქონების მართვის ეროვნული სააგენტო. ო, რომელიც ნუ პასუხისგებელია სახელმწიფო კომპანიების მეთვალყურებაზე, ნუ რაღაც ანგარიშებს აავსებს. წარმოიდგინეთ ახლა სახელმწიფო კომპანიები მთლიანად კერძო სექტორში გადავიდეს, უბრალოდ მისი არსებობა საერთოდ აღარ არის საჭირო. რაღა უნდა დათოს, ხო, სახელმწიფო საწარმოები არ არის. ამიტომ ეს უწება თავის თავად გაუქმდება. თავის თავად მივიღებთ მცირე მთავრობას და შემცირებულ ბიუჯეტს. მაგრამ ეხა ეს ხალხის საწაო და უმუშევარს ხوار დავტოვებთო. ცადი ამ ხალხს უმშოვარს არ დავტოვებთ ის ადამიანები რომლებიც არიან კვალიფიციური რომლებიც უკვე ამ სფეროში მუშაობენ ამდენი წელი და აუთ გამოცდილება იმ ჩვენი უფასო განკერძოების მეთოდით აქვს შესაძლებლობა რომ ის ინვესტორები რაც ყოველთვე გამოდის იმ სახელმწიფო კომპანიებში რომლებიც გადავა კერძო სექტორში დააბანდონ თავიანთი ინვესტები და გახდნენ ამ კომპანიების აქციონერები ანუ ხოვიცით რომ ეს ასე ვერ მოხდება იმიტომ რომ რეალურად დღეს ახლა ისეთი სცენა დავხატეთ და კი მოყვებით აბსოლუტურად შეიძლებაში რომ აი მგელი და კრავი ერთად ძოვდნენ ბალახს ხო მაგრამ ხოვიცით რომ ეს ვერ მოხდება იმიტომ რომ დღეს კვალიფიკაცია თუნდაც ხო აი რომ გავუყვეთ ახლა ძალიან მარტივად შევისწავლოთ ნულს უტოლდება რეალურად ახლა ყველა არ მინდა ერთ ქვაბში მოუხარჯო და ბოდიში შევხდი ამისთვის მაგრამ კვალიფიკაცია დღეს არ არის რეალურად აბსოლუტური უმრავლესობის ისეთი როგორც უნდა იყოს ხო კვალიფიკაციასთან დაკავშირებით რეალურად ალბათ აი ამ ფორმულირებით ალბათ მათ მოუწევთ საკითხს სწორი არა არანაირად პირიქით მადლობა ამ შეკითხვისთვის იგივე გიგას მოყავს ეს ასე თქვა კარგი მაგალითი მოყავს კინიგზასთან დაკავშირებით და ძალიან ბევრი ადამიანი დასაქმებული და ხშირი შემთხვევაში რაღაც ფურცეზე წერია და უბრალოდ შეიძლება სამსახურს ვერ მიაგნოს მაგრამ წარმოიდგინეთ და კვალიფიკაცია, ნუ ბევრი ადამიანის ვიცით რა მდგომარეობაშია. გასაგებია, მაგრამ ეს ადამიანები ხდებიან აქციონერები. ამიტომ მათ რაღაც კვალიფიკაციის მოთხოვნა არ ჭირდებათ. ისინი აღარ მუშაობენ, იქ აღარ დადიან, დასაქმებულები კი არ არიან და ხელფას კი არ იღებენ. იღებენ დივიდენდებს. ოფიციალურად იღებენ უკვე დივიდენდებს, ახლა რომ ჩუმად არიან სადღაც დასაქმებული და გაფორმებულები ამათო ასე თქვა სამსახურში, ისინი უკვე ოფიციალურად ხდებიან მეწილები, ანუ შენ რო შენს 1000 ინვესტ დადებ და გახდები 1% თუ 0.5% ფლობელი, შენ უბრალოდ დივიდენდი გერიცხება და აქ არც მართვაში შეგიძლია, ну შეგიძლია მიიღო მონაწილეობა მართვაში, თუ შესაბამისი კომპეტენცია გაქვს, შესაბამისად შეგიძლია გამოეთიშო კიდევაც ამ პროცესს და არ მიიღო მონაწილეობა და უბრალოდ ის დივიდენდი დაგერიცხოს. ანუ ყველაფერი იქნება გამჭვირვალე და არ არის აუცილებელი რაღაც კვალიფიკაციებზე საუბარი, უბრალოდ ეს ადამიანები გახდებიან მესაკუთრები და კვალიფიციური ხალხი მერე მოექცევა ზედა სათავეში, მართველობით სათავეში მოექცევენ, ისინი წარმართავენ ამ კომპანიებს ეფექტიანად. რომელი კომპანიებიც იქნება ასე თქვა მოგებაზე გასასვლელი და გავა მოგებაზე, ვინც არა გაკოტდება და გავა ბაზე და მაგრამ ნუ კომპანიები გადარჩებიან, იქნებიან ფინანსურად ძლიერი, მას მართავს ის ადამიანები, ვისაც კვალიფიკაცია აქვს და დღეს რომ ჩივით რომ აი კვალიფიციურ ადამიანებს არ ვასაქმებთ, ვერ ვასაქმებთ და რაღაც პრობლემებია და რაღაც ნაცნობობით მიღება ხდება სამსახურში და მთელი რიგი პრობლემებია. ეს პრობლემები აღარ იქნება, იმიტომ რომ კერძო სექტორში იქნება და გაჩდება მოთხოვნა კვალიფიციურ ადამიანებზე. ანუ ნაწილი ადამიანების, რომლებიც არიან კვალიფიციური, გადავლენ და უკვე მართველობაში იქნებიან, გარდა იმისა, რომ მესაკუთრეები იქნება და მეწილები. და ადამიანები, რომელსაც თქვა კვალიფიკაციის პრობლემა უდგათ, ისინი იქნებიან უბრალოდ მეწილეები და მიიღებენ დივიდენდებს უფრო მეტ შემოსავალს, ვიდრე ხა ხელფასის სახით და ელოდებიან, აბა ხვალ არ შემიწყდეს ეს დახმარება და ზეგარ შემიწყდეს და უბრალოდ ელოდებიან მომავალს ბუნდოვნად. ხო, ნუ ძალიან კარგად ახსნა ირაკლი, ნუ ყველა შემთხვევაში მარტივად რომ უკვე შევაჯამოთ ეს ყველაფერი, რაც მეტი აქტივი არის ეკონომიკაში, მით უფრო უკეთესია ეკონომიკისთვის, ხო? რაც მეტი აქტივია, გაყინული და ჰაერშია, ჩვენ ვიცით, რომ გვითქვამს ამ ეთერში, რომ დაახლოებით 50,000 შენობა არის სახელმწიფოს ბალანსზე და მათი უმეტესობა ამორტიზაციას და ნგრევას განიცდის. ამ ყველაფრის განკერძოება და ეკონომიკაში ჩართვა მოიტანს, რა თქმა უნდა,
economic, inclusivul economic, cursul das, inclusivul rimșat hoștura, tu mauda, sa jarogan, ker zoeba mohteva, da, ara, aca concretul nișnit, clusterul iara. Nu, trese siko, nu, martiva trom tkvat, tu ikneba, inigza, ker zoeba, tak treba și ikneba, mogevaze, tu arada, ce ne dividend va subsidiri, tu mama volta schide upro, meti ikneba, bi uge, ci cacer ili aseti, zaral zem copii, companie, bistu, se scoada peri. Ce ni sahteli ai dat cumva? Este scuza că ai imitat să aguri de bine, ai spăr holding, ai rubrici și rulși, ai zis ce încarda, nu ai es monagotim țipteba, dam țipteba, ne-am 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 imitat, ai game real, politicor, o ca să-l văd, și politica și orsaca unobas, arge economicur, debate, suma sfinților. Ibrat, domnul Zanian Male, Ikneba, e scuela peri, vedea și în privatul la Damaze, are retrel cu sau ubre, scuza că trebuie să-ți mă țipta, este tema, e magalita, ți-i zgoriz, gada, ce ni-i program, ai fantastiul debate, e Ikneba, magalita, e magalita, e magalita, საქართველოს ასე თქვა სხვა პროექტებიც განვიხილოთ რომ ეს საპარტნიორო პროექტია სხვათა შორის. ფიზგორის საპარტნიორო ფონდის პროექტია, ამიტომაც მოკლედ ძალიან საინტერესო დებატები იქნება, მოკლედ დარწმუნებული ვარ. ეს იყო სფერო ჰოლდინგის რუბრიკა, ჩვენი ვარსკვლავი გიგათვაური და ირაკლი მაგალათია ძალიან საინტერესო აქცენტებით. ახლა რეკლამის დრო არის პირდაპირ ეთერში. მალე დავბრუნდებით, ასე რომ შორს არ დახვიეთ. Mis წარმოდგენია Turbo Micron G. Გააქტიურეთ Turbo თქვენი ჯანმრთელი ვენებისთვის. გამოყენებისას გაიცანეთ ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეგიმს. გადაცემის გენერალური სპონსორია ავტობანი. Rubrikis წარმოდგენია K-Call-ი, პირველი 24-საათიანი აუტსორსინგული კონტაქტ ცენტრი საქართველოში. გადაცემის გენერალური სპონსორია Sphero Holdingი. Tam Management, inovațiuri de tânămedrove tehnologie de dapuznebuli companie, magal kvalificiuri inginer tehnicuri personali, da avia constructore, carturi avia mșene blobis lideri, telefonis numere, ori ecusasit schrasi. Компания GeoSig თავაზობთ განსხვავებულ კომფორტს, კომერციული, ინდუსტრიული, საოფისე შენობების ბინებისა და კერძო სახლების გათბობა, კონდიცირება, ვენტილაცია, ელექტროობა, წყალგაყვანილობა. GeoSig მომსახურებისა და პროდუქციის მაღალი სტანდარტი, ინოვაციური ტექნოლოგიები, ძლიერი გუნდი. GeoSig სასურველი ტემპერატურა 4-ვე სეზონზე. 599-307-217. www.geos.lg Matcon Systems, მრავალ პროფილური საინჟინრო კომპანია, გადამამუშავებელი მრეწველობისათვის, პროცესების ანალიზის, კონტროლისა და ოპტიმიზაციის საკუთარი ინოვაციური ტექნოლოგიები, სპეციფიკაციების შესაბამისი, ოპტიმალური ღირებულებების და გარემოზე მინიმალური ზემოქმედებით წარმოებული პროდუქცია. Matcon Systems, 45 წლიან გამოცდილებაზე დაფუძნებული პროფესიონალიზმი და გამოცდილება. Შენი ცხოვრების რიტმი შენელდა და ფეხები აღარ გემორჩილება. ეს ნიშნავს, რომ ვენური პრობლემები გაწუხებს, თუმცა ყველაფრის გამოსწორება შესაძლებელია. Გააქტიურე Turbo. Turbo Micron G, მიკრონიზებული ვენოტონური პრეპარატი ესპანეთიდან. მოგიხდით სიმძიმეს, შეშუპება, სტიმულსა და წვის შეგრძნებას ქვედა კიდურებში და გადიუმჯობესებ ცხოვრების ხარისხს. გამოყენებისას გაიცანეთ ინსტრუქციას, გვერდითი მოვლენების შესახებ და ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეგიმს. Gadacemis წარმოდგენია Turbo Micron G. Gaaktiure Turbo თქვენი ჯანმრთელი ვენებისთვის. Გამოყენებისას გაიცანეთ ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეგიმს. Gadacemis გენერალური სპონსორია ავტობანი. Rubrikis წარმოდგენია K-Call-ი, პირველი 24-საათიანი აუტსორსინგული კონტაქტ ცენტრი საქართველოში. Gadacemis გენერალური სპონსორია Sphero Holdingი. Rundabit პირდაპირ ეთერში, ახლა გავა Capital News-ის ტიხარი, რაც მოასწავებს იმას, რომ გურამ მელქაძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. Მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, სანდრო მოგესალმები კიდევ ერთხელ და დავიწყოთ დღის თავი ბიზნეს და ეკონომიკური სიახლეების.
განხილვა დაუწყოთ აჭარის ნიუსით. აჭარის მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით წელს ბათუმის ბიუჯეტი 38 მილიონი ლარით გაიზრდება და ეს განპირობებული არის ორი ძირითადი მთავარი ფაქტორით. ეს გახლავთ საკუთარი შემოსავლების ზრდა, რომელიც 32 მილიონ ლარს უტოლდება, ხოლო მეორე არის კაპიტალური ტრანსფერები, რომლის ჯამური ღირებულებაც 4 მილიონი ლარია. და როგორც აჭარის მთავრობის ადმინისტრაციაში განმარტავენ, ეს და განახლებული ბიუჯეტი ძირითადად მოხმარდება რეგიონის ინფრასტრუქტურის განვითარებას, ასევე სოციალური პაკეტები იქნება ამ ბიუჯეტში ჩადებული და განათლებისა და სპორტული ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობას. და აქვე გეტყვით, რომ აჭარის მთავრობის ადმინისტრაციაში განმარტეს, რომ ეს ყველაფერი მთლიანად არის მორგებული ბათუმის მოსახლეობაზე. გადავიდეთ შემდეგ ნიუსზე, რომელიც უკვე უკავშირდება ქუთაისის აეროპორტს, კონკრეტულად კი აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით. მიმდინარე წელს იგეგმება ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის ასაფრენ-დასაფრენი ზოლის სრული რეაბილიტაცია, რომელიც 10 ოქტომბერს დაიწყება და ამ ყველაფრის სამუშაოები ორი კვირის განმავლობაში აქტიურად განხორციელდება. შესაბამისად, ორი კვირის მანძილზე აღნიშნული აეროპორტი დაიხურება და ასევე აეროპორტების გაერთიანებაში განმარტავენ, რომ ის ავიაკომპანიები, რომლებიც ოპერირებენ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში, მათ ექნებათ თავისუფალი ნება იმისა, თუ სადაც ენდომებათ მათ მოისურონ იმ აეროპორტის არჩევა, ამ შემთხვევაში თბილისისა და ბათუმის, და იქ განახორციელონ თავიანთი ფრენები ამ ორი კვირის განმავლობაში. გადავიდეთ შემდეგ ძალიან საინტერესო ნიუსზე, რომელიც უკავშირდება ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, კონკრეტულად კი ცესკომ მოლდოველ კოლეგებს უმასპინძლა, სადაც განხილული იყო არჩევნებთან დაკავშირებით გამოცდილების გაზიარება მოხდა, უფრო კონკრეტულად რო ვთქვა, მოლდოველი მოწვეული სტუმრების მიმართ, და მოლდოვის მხარემ განსაკუთრებული მადლობა გადაუხადეს საქართველოს წარმომადგენლებს იმ რჩევებისთვის და იმ ახალი ნიუანსებისთვის, რაც დანერგილი არის ჩვენ საარჩევნო სისტემაში, და ორივე მხარემ მზაობა გამოთქვა. ესე გურამ სხვაშორის მოლდოველებმა იციან ყოველი არჩევნების მე რა ხდება ჩვენ ქვეყანაში? თეორია კარუსელები აღარ არის. და მზაობა გამოთქვეს, რომ აქტიურად მოხდება ამ ყველაფრის სამომავლო და თანამშრომლობა. გადავიდეთ უკვე ძალიან აქტუალურ თემაზე, რომელიც უკავშირდება მედიკამენტების ფასებს. მიმდინარე წელს ჯამში თურქეთიდან შემოტანილი იქნა დაახლოებით 360 ტონა წამალი და ეს ყველაფერი 4-ზე მეტ მედიკამენტს მოიცავს და ჯამში აღნიშნული ფასდაკლებით, რომელიც და ახალი ინიციატივა არის საქართველოს მთავრობისა და 60-დან 80%-ამდე არის შემცირებული გარკვეული მედიკამენტები, 155,000 ადამიანმა ისარგებლა და დაზოგილმა თანხამ შეადგინა 51 მილიონი ლარი. მაგრამ როგორც ჩვენ წინა გამოშვებებში აღვნიშნეთ, თურქეთში პრეზიდენტ ერდოღანის გადაწყვეტილებით წამლებზე ფასების ზრდა მოსალოდნელი და ჩვენც შეგვეხება ეს მტკივნეული საკითხი და უკვე ჩვენთან საქართველოს ბაზარზე წამლების ფასი, თურქული მედიკამენტის ფასი აგვისტოდან გაიზრდება დაახლოებით 25-30%. გადავიდეთ სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ნიუსზე. მიმდინარე წელს უმსხვილესი საიმპორტო საქონელი გახდა მსუბუქი ავტომობილები და ეს ყველაფერი მთლიანი იმპორტის დაახლოებით 10.1% შეადგენს, ხოლო თანხობრივად ეს აისახება როგორც 606 მილიონი დოლარი. მეორე ადგილს იკავებს ნავთობი და ნავთოპროდუქტები, ხოლო მესამე ადგილზე არის სპილენძის მადნები. რაც შეეხება იმ ქვეყნების ჩამონათვალს, თუ რომლები ვინც არიან ჩვენი მთავარი საიმპორტო პარტნიორები, ზოგად წილზეა საუბარი. პირველ ადგილს იკავებს თურქეთი, მეორე ადგილზე არის რუსეთი, ხოლო სამეულს ამთავრებს ჩინეთის სახელმწიფო. კი, გადავიდეთ საქსტატის მორიგნიუზე, რომელიც უკვე ექსპორტს უკავშირდება და ექსპორტის მიმართულებით პირველ ადგილზე არის სპილენძის მადნები და კონცენტრატები. თანხამ შეადგინა დაახლოებით 533 მილიონი დოლარი, ხოლო მთლიანი საექსპორტო წლის 20% უკავია აღნიშნულ პროდუქციას. მეორე ადგილს იკავებს ფეროშინადნობები 301 მილიონი ლარით, ხოლო სის სამეულს ამთავრებს მსუბუქი ავტომობილები 291 მილიონი ლარით. ესაც სულეს იყო. ხო, ისე სხვათაშორის აი წლიდან წლამდე ბოლო 3 წლეულის განმავლობაში აი ყველა მარკეტინგული დოქტრინა მოხსნა ექსპორტის უმსხვილესმა, ესე ვთქვათ, მიმართულებამ, ეს არის სპილენძი და კონცენტრატები. ძალიან მარტივად ხო ეცემის სახელი არ ჯართი. მართლა, რა კიდე გამომდის საინტერესო ორივე იმპორტისა და ექსპორტის თვალსაზრისით ორივეგან ფიგურირებს სამეულში მსუბუქი ავტომობილები. მსუბუქი ავტომობილები, ხო, ნუ უფრო რეექსპორტის კონდიცია. ესე რეექსპორტი სხვათაშორის კლავს ეკონომიკას, პრეფიქსი რე ყოველთვის არის მანკიერება
ამიტომაც რეალოდ იმენა იმედია გამოვალთ აი ამ რეპრეფიქსიდან ერთხელ და 60-მდე და დავადგებით კონკრეტულად ექსპორტის დინამიკას. დიდი მადლობა შენ. შეხვდებით ერთმანეთს რადიო კაპიტალში ძალიან მალე, გურამ მელქაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში და განვაგრძობთ გამოშვებას. გადაცემის ბოლოს რაღაც ძალიან საინტერესო ტრადიციად ჩამოყალიბდა ანა ჩანგიანის რუბრიკა, როდესაც ძალიან საინტერესო მშვენიერი შტრიხებით ასე თქვა გაჯერებული რუბრიკა ხოლმე, როგორც წესი, ანა გვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში, მოგესალმები. სალამი. არასარევად გამოიყურები როგორც ყოველთვის, მოკლედ ძალიან საინტერესო სტუმარი ხავს დღეს. ნამდვილად, საინტერესო სტუმარი, ტრადიციულად საინტერესო თემა და დღეს უნდა მოვიოხო გული. ოიოხე. გამომდინარე იქიდან რომ ჩემ სპეციალობას ვეხებით, ეს არის უმნიშვნელოვანესი მიმართულება ბიზნესისთვის, განვითარებისთვის, თითეული ადამიანისთვის, ვინც მის ამ მიმართულებას და ვისთვისაც არის საინტერესო ეს მიმართულება. შესაბამისად, დღევანდელი ჩვენი თემა არის სტრატეგიული კომუნიკაციები, არის პიარი, პიარის მიმართულება და ვინ თუ არა თეონა თაბაგარი არის დღეს ჩვენი სტუმარი, რომელსაც მრავალწლიანი გამოცდილება აქვს ამ მიმართულებით, აქვს აოცრად გამოცდილებაც არის და გამოცდილება. ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ მრავალწახნაგოვანი არის მისი პრაქტიკა და შესაბამისად დღეს მე და თეონა ვეცდებით ვისაუბროთ იმ საჭიროებებზე და იმ გამოწვევებზე, რომელიც ამ მიმართულებას უდგას დღეს წინ. ანუ როგორია აღქმა, როგორია საზოგადოების დამოკიდებულება და ყველაზე მთავარი ჩვენი დამკვეთების ამ შემთხვევაში კონკრეტულად ორგანიზაციების, სტრუქტურების და ბიზნეს სექტორის აღქმა სჭირდებათ თუ არა, როდის სჭირდებათ და რას ფიქრობენ ისინი, რა არის საერთოდ სტრატეგიული კომუნიკაციები და პიარი. თეონა, მოგესალმები კიდევ ერთხელ, უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ ხარ ჩვენი რუბრიკის სტუმარი და პირველი კითხვა ესეთი მინდა რომ დაგისვა, პოზიტიური პიარი. ხშირ შემთხვევაში სანამ დავიწყებდით საუბარს, მე მინდა რომ პატარა შესავალი გავაკეთოთ, რას ნიშნავს საერთოდ პოზიტიური პიარი და რა როდის ან საერთოდ რისთვის არის საჭირო. ჩვენ კი ვიცით ეს, მაგრამ მაინც რომ ავხსნათ და განვმარტოთ. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, მიესალმები თქვენს მაყურებელს. აი ჩვენ ვახსენეთ ახლა სტრატეგიული კომუნიკაცია, საზოგადოებასთან ურთიერთობა და პოზიტიური პიარი. როდის არის საჭირო? ანუ როდის გრძნობენ ორგანიზაციები რომ აი ახლა მათ ჭირდებათ პიარი. იქ სადაც არის ადამიანი, იქ სადაც არის ურთიერთობა, იქ სადაც არის ემოცია, აუცილებლად ამას ჭირდება მართვა და ამას ჭირდება დაგეგმვა რომ სწორად მიიტანო აუდიტორიასთან. ამიტომ როცა ეს მისვამე ხოლმე შეადგენ კითხვას რომ რა არის პიარი, საერთოდ რა საჭიროა პიარი, ან მაგალითად იურისტი ვარ და მჭირდება პიარი. 21 საუკუნეს თუ შევხედავთ, დღეს შეიცვალა როგორც ორგანიზაციებმა შეცვალეს ქცევა პოზიტიური კომუნიკაციის და პოზიტიური პიარის მიმართულებით, დამოკიდებულების მიმართულებით, ასევე შეცვალა ქცევა მომხმარებელმაც. ანუ პოზიტიური პიარი ნიშნავს იმას, რომ ვისაუბრო იმაზე, რაც მე მაქვს ძლიერი მხარე. მე როგორც ორგანიზაციას, მე როგორც დააიდენტიფიცირო, ხომ ასეა? ამაშიც პიარ სპეციალისტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ შენ დაგანახოს, მან შეიძლება შენ საერთოდ ვერ ხედავდე, მაგრამ ამ დროს სპეციალისტი გერთვება და გეხმარება იმაში, რომ საზოგადოებისთვის სწორედ ეს არის შენი ძლიერი მხარე და ამას უნდა გავუწიოთ ჩვენ პოპულარიზაცია, ხო? სხვა მაგალითი რომ მოვიყვანოთ, ხო? მაგალითად, როდის ვიჭრით თმას, ან ჩვენ შევჭრით ხომ ჩვენი თმას, მაგრამ ვიდვარ სპეციალისტთან. ზუსტად ასე არის აქ პიარშიდაც, ხომ? არსებობენ ადამიანები, რაც აქვს გამოცდილება, ვინც კონკრეტულ ორგანიზაციას შიგნიდანაც უყურებენ, მაგრამ უყურებენ ასევე აუდიტორიას. ის მხრიდან და იციან აი აუდიტორია თვითონ რას გრძნობს. მაგალითად აი ორგანიზაციაში ხშირად ახლა რაც გქონია ჩვენ შეხება, თვითონ არ იციან რომელ აუდიტორიას ესაუბრებიან, იმიტომ რომ არ შეიძლება პროდუქტი იყოს ყველასთვის, იმიტომ რომ შემოვიდა ბოლო პერიოდში ჩაკეჭრები, ესეთი ტერმინი არის სამიზნე აუდიტორია და ყოველთვის ვუხსნი ხოლმე. მე ამ შემთხვევაში დამკვეთი არის თუ ისე კონსულტაციის შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანი არის სამიზნე აუდიტორიის განსაზღვრა. ვისთვის ქმნი შენ პროდუქტს და რატომ უნდა იცოდე სამიზნე აუდიტორიის არსებობა? იმიტომ რომ სწორედ მათთვის მოახერხო, ხო? ზუსტად მათი ინტერესები უნდა განსაზღვრო. თეონა, იცი რა მაინტერესებს? აი შენ ახსენე, რომ ზუსტად მანდ ვარ მეც, მიუხედავად იმისა, რომ 21 საუკუნეა, საქართველოში სულ რაღაც 10 წელია, რაც აქტუალური არის ეს მიმართულება. მიუხედავად ამისა, მაინც ისმევა კითხვა, ხო, ესეთი, ჭირდება მე პიარი? აი ამ კითხვასთან დაკავშირებით მე მაქვს ხოლმე უკვე ცოტა აი
Dați cu etas, cu emoții, să arăt. Ok, tu ai cunoscut, tu ai cunoscut, iar și în tavaria, asta pierde specialitatea, să te uiți la cunoscut, tu ai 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 cunoscut, როცა გინდა რომ შენი სათქმელი მიიტანო აუდიტორიას ან სწორად, იმიტომ რომ თუ შენ არ იმუშავებ შენს პიარზე, აუცილებლად დაგასწრებს კონკურენტი იგივე შემთხვევაში და გარდა ამისა, აი ავიღოთ ტელევიზიაში ვართ, ახლა და ტელევიზიების кейსი. ადრე იყო რა, რომ ტელევიზია იყო მხოლოდ ერთი პლატფორმა, რითაც საუბრობდით. დღეს ტელევიზიები გვხვდებიან სოციალურ მედიაში, ანუ ციფრული პიარის საჭიროება რადგან გააჩნდა 21 საუკუნეში როგორც საქართველოს. მით უმეტეს პანდემიის შემდეგ ძალიან მკვეთრად გამოიყენება. ბუნებრივია, პანდემიამ უკვე დამკვეთებს აჩვენა, რომ თურმე რასაც ამბობდნენ პიარ სპეციალისტები, რომ საჭიროები საჭირო არის და ჭირდება ეს სფეროს, თურმე მართალია, ხო? ამიტომ რომ იგივე რატომ გვაქვს პიარში ხანდახან გონიათ და ჩვენ საუბრობდით ამაზეც, რომ პიარი გონიათ ყველაფერი. რეალურად გააჩნდა სხვადასხვა სპეციალობები, სოციალური მედიის მენეჯერი, მედიასთან ურთიერთობა ყოველთვის ისეც იყო. კი ბატონო, საინფორმაციო მხარდაჭერა, მარკეტინგი, ხო? ამ ყველაფრის სტრატეგიულად დაგეგმა, როდის რა მჭირდება, იმიტომ რომ ყოველთვის ყველაფერი არ გვჭირდება. აი რომ წარმოვიდგინოთ, მე მიყვარს ხოლმე ეს кейსები და მაგალითები ის მოყვანა, აი რომ წარმოვიდგინოთ, თუ ავიღებთ დიდ ტორტს, ხო? ამ დიდ ტორტში სად არის პიარი? პიარი არის ყველაფერში, იმიტომ რომ როცა შენ პროდუქტი გააქვს, თუ იქ გემო არ მოეწონა, ისე პრეტენზიას გამოხატავენ პიარ სპეციალისტები. ვიზუალი შემდეგი არის უკვე, როგორ არის წარმოდგენილი, როგორ მოგაწოდეს და შემდეგ გინდება უკვე კომუნიკაცია ახსენიან შენ და სად გამოხატავენ კომუნიკაცია, რომ მოსწონთ თუ არ მოსწონთ, სად აკვირდებიან, ხო? იგივე სოციმედიაშიც, მაგალითად სოციალურ მედიაში, თუ ადამიანი მომხმარებელი გწერს ინბოქსში და არ გწერს მაგალითად ჯგუფში, არ განიხილავს ამას. ესეც ჩვენთვის არის ქცევა, ის რომ გენდობა ადამიანი ჯერ შენთან მოდის სასაუბროდ და მერე მიდის ჯგუფში, სადაც უფრო ნეგატიური კონტექსტი მოყვება, ხო? ამის დაკვირვება, აი კომუნიკაცია დაფასება ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ სფეროში, ხო? სანდობა არის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, ძლიერ მხარეზე სასაუბრო ეს არ არის უხერხული, პირიქით პიარისთვის ეს არის ძლიერი მხარე და გაცნობიერებული აქვს თუ არა, როგორც ორგანიზაციებს, ასევე ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს დღეს შენი პრაქტიკიდან გამომდინარე, რომ როდესაც შენ იწყებ კონკრეტული რაღაცა თემის ან საქმის ან ბიზნესის წარმოებას, სწორედ იმ ბიზნესის დაგეგმარების პერიოდში უნდა მოახდინო შენ პიარ სტრატეგიის გეგმარებაც. აი ეს არის, იმიტომ რომ ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე სამწუხაროდ ერთეულები არიან ესეთი და ხშირ შემთხვევაში როდესაც არის აფეთქება, კრიზისი, გამოუვალი სიტუაცია, მხოლოდ მაშინ უიმე ჩვენ თურმე ხა პიარი გჭირდება, კრიზისების მართვა გჭირდება და აბა რას გამიკეთებ რაღაცა, აი საიდან უნდა დაიწყო რომ ვერ ხვდებიდა. აი შენს პრაქტიკაში როგორ არის ამ შემთხვევაში? არის ეს კულტურა უკვე ჩამოყალიბებული? ზუსტად ახლა მქონდა ბოლო შემთხვევა, რომ ერთ-ერთ დამკვეთთან საუბრის დროს ესეთ დამჭირდები, ანუ ესეთი ეს იყო კონტექსტი, მაგრამ ჯერ ყველაფერს გავაკეთებ, ანუ ჯერ ყველაფერს პროდუქტ შევქმნი, ყველაფერს გავაკეთებ, ავაწყობ და აი მერე ვნახოთ, ანუ ნახეთ აგაც რაც ახსენეს შენ ზუსტად, ესე გონიათ დამკვეთებს, რომ მოდით ჯერ ყველაფერი გავაკეთოთ და მერე თუ ჩემით ვერ გავყიდე, მერე ეს არის არასწორი, იმიტომ რომ ის დაგეგმარების ხაზიც აქაც გჭირდება, იმიტომ რომ პიანი მხოლოდ ორგანიზაციის სახაზე კერლაპარაკი კერსაუბრობს, ასევე შიდა კომუნიკაციაში იშლება, ხო? იგივე თანამშრომლებთან ურთიერთობა, შიდა კომუნიკაციის თემა და შიდა პიარის თემა. იგივე გარე კომუნიკაციის პიარი. მე როცა კრიზისთან მიდიან, რა თქმა უნდა, მე რეახსენდებათ, აი მოდით მიშველეთ. რაც ასევე არასწორი მიდგომა არის და სანამ ორგანიზაციები ამას არ გაითავისებენ და შენს კითხვაზე რომ ათავისებენ თუ არავით ათავისებენ, უფრო დიდი ორგანიზაციები, ვისაც აქვთ საერთაშორისო გამოცდილება. ვინც ნახეთ, აი აქაც საინტერესო დაკვირვება არის, რომ ვინც სადეს, მაგრამ არ გამო ვიდათ აი ესე მუშაობა, რომ დაშუტეთ შეფერხება ჰქონდათ, აი და მერე მოდიან და მერე ხვდებიან, რომ თურმე აუცილებელია პიარი. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ხაზი, რომელიც აუცილებლად უნდა აღვნიშნო, ეს არის თანამშრომლობა უკვე პიარ სპეციალისტსა და მართველ გუნდს, ანუ მენეჯმენტს, დამფუძნებელს ან თვითონ ხელმძღვანელს შორის. მე რასაც ვაკვირდები და რასაც ვიყურებ ისევ ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე, იმდენი ხანი მიწევს იმის მწიცება, რატო შეჭirdება ეს მომსახურება, რომ უკვე როდესაც ვითანხმებ ამ ადამიანს, ამ დროს
ჩვენთვის ხო არ ვაკეთებ ამას, ხო? მისთვის ვაკეთებ, ხო? ვუხსნი, ანუ მე ეს ვიფიქრე, გავწერე, სტრატეგია შევიმუშავე, რატოა საჭირო ეს ყველაფერი და ამის ყველაფრის მე მიწოდება, ხო? და მტკიცება, რატო გჭირდება. Რო გადის დრო, ანუ იკარგება თემა, ფიზიკურად ხდება ის, რომ აღარ არის აქტუალური, უფრო რთული кейსი გხვდება. Da, agar emtkhova ukve is strategia, ai shen shemtkhovashi rogor ari. Ratom dgebit kholme am gamotsvevis tsinashe. Imitom rom tviton martvelebi ar arian chakheduli PR-is mimartulebashi. Es namdulad aris pirlvi problem rom tvitonats aritsian ras gtkhoven. Da ერთი არის გთხოვენ, რამდენად ადეკვატურ რამის გთხოვენ, ესეც აკაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მეორე რომ არ იციან და ნაკლები ცოდნა აქვთ იმის რომ შეაფასონ ის რაც ჩვენ გააკეთე, იმიტომ რომ ჩვენს პროფესიაში რა ჩანს უკვე შეფუთული ნაწილი, მაგრამ მანამდე რომ დროს მნიშვნელობა აქვს ძალიან დიდი. იგივე თითოეულ ზარს კომუნიკაციას, თითოეულ დეტალს რომ მნიშვნელობა აქვს, პიარში ფერსაც აი უმდიდესი მნიშვნელობა აქვს, ხო? აი როგორც ფონორ მუსიკა, ყველა ფერს მნიშვნელობა აქვს ამ ის кейსის შემთხვევაში ვამბობ. ბუნებრივია ეს რადგან მათ პროცესი არ უმუშავებად არიციან. თუმცა ჩვენი როგორც პიარ სპეციალისტების ესე იგი მთავარი როლი მაინც დარწმუნება არის და მართალია ჩვენ ორ მაგად უფრო ვიხარჯებით ამ ყველაფერში, თუმცა მე შედეგით ეთკბობით და ის მადლობა რაც მე მოდის არის განსაკუთრებული მნიშვნელობა. და თუ გქოს რომ ერთ кейს მოგვიყვეთ. კი, აუცილებლად. ერთ-ერთ დამკვეთთან როცა გქონდა ძალიან ადრე ესე ქოთ კომუნიკაცია და ვარწმუნებდი აი პიარის მნიშვნელობაზე, ბოლოს მითხრა რომ პიარი მე მგონიო არისო სადღეგრძელოების თქმაო და მე აი ძალიან გავუპრაზე ბუნებრივია და ვუთხარი რომ მართალი ხარ სადაგზელების თქმა, თუმცა ნახეთ, კარს რომ გაიხურავ და მე შენზე რას იტყვიან. აი ეს არის პიარი, ანუ კიდე მოგიწევენ თუ არა იგივე იმ სუფრაზე, კიდე დაგხვდება თუ არა თქვენთან ერთად. რა თქმა უნდა, კომუნიკაცია ეს არის მე პიარი თქო და ის რომ მე ის წარმატებული ვარ. ბოლო კითხვა და დიდი სიამოვნებით, დაგემშვიდობებით აქვე დავაანონსებ, რომ ამ თემის გაშლასთან დაკავშირებით ჩვენ არაერთხელ მოგვიწევს შეხვედრა სხვა მიმართულების სპეციალისტებთან ერთად. ძალიან მნიშვნელოვანია ის მომენტი, რომ პიარი ხშირ შემთხვევაში არის აღქმული მარკეტინგად, გაყიდვებად და ასე შემდეგ, სოციმედიად, Facebook-ი არის პიარი. კი, ეს კომენტარის დაწერა. შენ რას ფიქრობ ამ შემთხვევაში? მე უკვე ჩვენი კოლეგების მიმართ მინდა რომ კითხვა დაგისვა. ხომ არ არის ჩვენი წილი ბრალეულობაც იმაში, რომ ჩვენ ხმამაღლა არ ვსაუბრობთ რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი მომსახურება, რამდენად საჭიროა და რის გარანტიას ვუზრუნველყოფთ ამ შემთხვევაში ჩვენი პროფესიონალიზმით? ძალიან საინტერესო კონტური გამოხატე ჩვენს პროფესიაში, იმიტომ ამის პრობლემა არის. პრობლემა არის მეორე იმისიც, რომ ნაკლებად კვალიფიკაციური, ანუ და გამოცდილების მქონე პიარ სპეციალისტები ხანდახან თავს ისე წარმოაჩენენ, ფუთავენ თავიანთ თავს, რომ ესეც იმიჯურად აზიანებს ჩვენს პროფესიას და რაც შენ თქვი, რომ უფრო მეტად უნდა ჩანდნენ, ჩემი აზრით უნდა ჩანდნენ და უნდა იყოს სპეციალური ასოციაციები ამისთვის შექმნილი, ძლიერი მხარდაჭერითი ორგანიზაციები, იმიტომ რომ ნებისმიერი პიარ სპეციალისტი თავისი ორგანიზაციით ასევე აკეთებს საქართველოს და სახელმწიფოებრივ საქმეს. იმიტომ რომ იქ სადაც ორგანიზაცია არის წარმატებული და სწორად მიტანილი მესიჯები, პოზიტიური მესიჯები არის აუდიტორიასთან მიტანილი, ბუნებრივია იქ საყოველთაო საქმეც კეთდება. აქედან გამომდინარე დაგეთახმები ამაში, რომ აუცილებელიც და მნიშვნელოვანიც არის და გარდა ამისა, იმაგათაც მე მქონია ვმუშაობ ტრენინგ ინდუსტრიაში სამიმართულებით და სხვადასხვა მიზნობრივ აუდიტორიებთან და აბსოლუტურად ყველგან არის სხვადასხვა ხელწერა, როგორც პიარ სპეციალისტის მუშაობის. აუდიტორია სხვადასხვა და ელემენტარულად იმის გათავისება, თუნდაც სოციმედიით, რომ ჩვენვე ჩვენს იმიჯზე, გარდა იმისა რომ სხვას უკეთებთ იმიჯს, რეპუტაციას და რა თქმა უნდა ორგანიზაციას ვაპირებთ, აუცილებელი რომ ჩანდეს მის უკან ვინ არის, ვინ დგას. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო შტრიხები. შენი ნებართ ერთი პასაჟით დავამთავრებ დღევანდელ გადაცემას. 1967 წელს Walt Disney-ის ერთ-ერთ მულტიპლიკატორს კითხა Financial Times-ის ჟურნალისტმა. დარტყმული ჟურნალისტი, გიჟი, ესეთ კითხვა რომ მოგივიდა, წარმოვიდგინე რომ რა განსხვავებაა ციხსა და ვირთხას შორის? ორივე მღრღნელი და მავნებელი და ბაქტერიის გადამტანი, ხო? პასუხი იყო გენიალური. ციხს უფრო მაგარი პიარი ყავს. აი ამ პიარულ ნოტაზე, ბატონებო, აგემშვიდობებით, დიდი მადლობა. ძალიან მაგარი მიკისთვის. დიდი მადლობა თქვენს მოგზაურობისთვის. წინ გელით ტელეგრამის ძალიან საინტერესო გამოშვება, ასე რომ არ გადართოთ, დარჩით Georgian Times-ზე. მე კი ხვალამდე გემშვიდობებით. დროებით.